קבלו אותו נבו, דבטו נבו, מוגס על מביט, ויצרת שני פורומיס מאורי דרס, דרוונדה לי שני פורומי צבא, סקרטולוס, תא ארם פולות סקרטולוס, ארם פליאן את קאוקסיס רגיוניס, ארתתי אומנישנולו ונסי דה אמה ודרוס סקמאות מזימה, პერიოდის გახსენებით და გააზრებით. საბჭოთა კავშირის დაშლის პროცესში, ანუ 80-იანი წლების ბოლოს უკვე ჩვენი რეგიონი, კავკასიის რეგიონი აღმოჩნდა ყველაზე მძიმე და ფეთქებადი ნაწილი, შეიძლება ითქვას მთელ პოსტსაბჭოთა სივრცეში. თუ კი შედარება შეიძლებოდა მთლიანად აი ამ ეპოქის მოვლენებთან, ალბათ ბალკანეთი და საქართველოს გამოყოფა, კავკასიის გამოყოფა შეიძლებოდა ამ ორი ყველაზე ძიმე, ფეთქებადი და კონფლიქტური რეგიონის. რამდენიმე წლის განმავლობაში საქართველო და კიდევ იმავე ფაზი მინდა ამას გავუშვა, თინიანად კავკასია აღმოჩნდა, რა ვიცი, ყველაზე ძიმე შეიარაღებული კონფლიქტების ასპარეზი. იქნებოდა ეს ნაციონალური, ეთნიკური ნიშნით, იქნებოდა ეს რელიგიური ნიშნით, ფაქტობრივად გადაიქცა ძალიან დიდ ფრონტად. ჩვენ ჰქონდა იმედი იმისა, გამომდინარე იმ ცოდნიდან, რომ რაღაცნაირად ერთმანეთთან დაახლოებული ხალხი, რომელსაც წლების განმავლობაში, ყოველ შემთხვევაში ბოლო ერთი საუკუნის განმავლობაში ძალიან მშვიდობიანი თანაარსებობის პირობები ჰქონდა შექმნილი, ამას თავიდან აიცილებდნენ, მაგრამ სწორედ ეს რეგიონი გამომდინარე თავისი მრავალფეროვნებით, ეთნიკური თუ რელიგიური მრავალფეროვნებითაც გადაიქცა ყველაზე სასტიკ რეგიონად მთელ ყოფილ საბჭოთა იმპერიის ტერიტორიაზე. ეს ისტორია ვერ ვიტყვით, რომ ბოლომდე შესწავლილი და გააზრებული ჰქონდეს, განსაკუთრებით ვერ გამოყოფი სწორედ საქართველოს და ქართულ მხარეს. ფაქტობრივად ანალიტიკური ნაშრომები ამ ეპოქის შესახებ არ დაწერილა, თუ არ ჩავთვლით ერთ პროფესიონალურ ისტორიკოსის ნაშრომს, გულისხმობს სტივენ ჯოუსის, რომელიც საქართველოს მოიცავს, საქართველოს უახლეს ისტორიას. ეს წიგნი არის ქართულად თარგმნილი, თუმცა აბსოლუტურად ხელმიუწვდომელი და გაუგებარია სად გაქრა მთელი ეს ტირაჟი, გაყიდვაშიც არ გასულა. და ამავე დროს მე კიდევ მინდა, როგორც ფაქტობრივად არა მხოლოდ ანალიზი, არამედ ისტორიული ქრონიკა გავიხსენო ქალბატონ ნაირა გელაშვილის 1993 წელს ბერლინში გამოსული მხოლოდ გერმანულ ენაზე სამწუხაროდ წიგნი „საქართველო 64 ნანგრევებში“. მნიშვნელოვანი არის იმითაც, რომ ფაქტობრივად მთელი ეს კონფლიქტური პერიოდი და ომის სვლელობა ბოლომდე დამთავრებულიც არისო, როდესაც ეს წიგნი გამოიცა, და ამავე დროს ეს არის უნიკალური ისტორიული ქრონიკა იმ ამბების გასახსენებლად და გასააზრებლად, რაც მაშინ ხდებოდა. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მანძილი, რაც ჩვენ გვაშორებს 80-იანი წლების ბოლოს და 90-იანი წლების დასაწყისის მოვლენებისგან, ძალიან მცირეა, ეს თითქოს გუშინდელი დღე არის, მაგრამ ფაქტობრივად ჩვენ არაფერი არ ვიცით. ამის შესახებ ვიცით მხოლოდ და მხოლოდ იდეოლოგიური პოლიტიკური შეფასებები, და ეს პოლიტიკური შეფასებები იცვლება ხელისუფლებების ცვალებადობასთან, ცვლასთან ერთად. სინამდვილეში რა მოხდა და როგორ მიმდინარეობდა ეს პროცესი, ფაქტობრივად ძალიან ბუნდოვანი წარმოდგენა გვაქვს და ქალბატონი ნაირა მიეკუთვნება, შეიძლება ითქვას, ალბათ, რა ვიცი, ერთადერთი ადამიანი არის იმ ეპოქის ცოცხალი მოწმე და არა უბრალოდ მოწმე, რომელიც თავისთვის იჯდა და აკვირდებოდა, არამედ რომელიც ძალიან აქტიურად იყო ყველა ამ პროცესში ჩართული. ფაქტობრივად, ქალბატონ ნაირასთან დღევანდელი ჩვენი საუბარი არის მეხსიერების გამოძახება ჩვენი მეხსიერების სიღრმიდან და მცდელობა იმისა, რომ გავიხსენოთ და კრიტიკულად გავიაზროთ ის მოვლენები, რაც მაშინ ხდებოდა. ამიტომაც მე დიდხანს არ მოგაწყენთ ჩემი შესავალი სიტყვით და მინდა პირდაპირ ქალბატონ ნაირას ვთხოვოთ, როგორ იწყებოდა ეს პროცესი. 1988 წელს უკვე გაჩაღდა პირველი შეიარაღებული კონფლიქტი კავკასიის ტერიტორიაზე და საერთოდ შეიძლება ითქვას, ალბათ, ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე, ეს იყო მთიანი ყარაბახის კონფლიქტი სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის და ეს, ასე ვთქვათ, გაყინული კონფლიქტია დღემდე.
ამ დროს უკვე პროცესები იწყება საქართველოში, ანუ აქტიურდება მაშინ როგორც უწოდებდნენ არაფორმალთა მოძრაობა, სექტემბრიდან მოყოლებული. მე საერთოდ გავაკვირდი ჩემ მეც გარკვეული მოწმევარი პერიოდის 88 წლის 26 მაისი იყო, როდესაც ხალხი პირველი შეიძლება სტუდენტობა გამოვიდა ქუჩაში და პირველი ასე ვთქვათ საჯარო მსვლელობა მოეწყო და 88 წლის სექტემბრიდან უკვე დაიწყო აზვირთება ძალიან დიდი ტალღის და ეს ტალღა უკვე უკავშირდებოდა იმას, რომ რაღაცა განმათავისუფლებელი იყო, განმათავისუფლებელი თუნდაც აი შიშის დაძლევისგან, რომ ქუჩაში შეგიძლია გამოკვირდე და ღიად გამოთქვა პროტესტი. სიმბოლური არის, რომ ეს პირველი აქციები უკავშირდებოდა დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსს, რომელიც დღეს ისევ გვახსენებს თავს, იქიდან პოლიგონის გადატანას, მე ცოტა ხანში ისიც გავარკვიეთ, რომ ამ პოლიგონის გადატანაში და მოწყობაში სამონასტრო კომპლექსის იმ დროს საგარეჯოს რაიკომის პირველმა მდივანმა მედეა მეზრუშვილმა ითამაშა ძალიან დიდი როლი და ფაქტობრივად მე ვიტყოდი, რომ მან გამოიხსნა და ფაქტობრივად ხელახლა აღმოაჩინა ეს სამონასტრო კომპლექსი. შემდგომში უკვე ძალიან სწრაფად იცვლებოდა მოთხოვნებიც, ლოზონგებიც და ნელ-ნელა თან აი ჩვენ სრულიად გამოუცდელი ხალხი პოლიტიკური აქტივობისგან თანდათანობით შემოდიოდა ფორმა, თანდათანობით ჩნდებოდა სტრუქტურა, ანუ ხალხი იკრიბებოდა და უკვე გეგმებს ადგენდა, როგორ ემოქმედა. აი ასეთ ვითარებაში ჩდება მწვანეთა მოძრაობაც. ეს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული მომენტი არის, ფაქტობრივად მწვანეთა მოძრაობიდან, რომელსაც მაშინ სათავეში ინიციატორად ედგა 24 წლის სურაბ ჟვანია, ის მაშინ ასპირანტი იყო თესეოს ბიოლოგიის ფაკულტეტის და უცებ რაღაცა ახალი დიდი ძვრა დაიწყო. გააქტიურდა ცალკეული იმ დროს ისევ და ისევ როგორც არაფორმალურ გაერთიანებებს უწოდებდნენ. ერთი მხრივ იყო ეს ილია ჭავჭავაძის საზოგადოება, რომელიც ქართველ დისიდენტთა დიდ ნაწილს აერთიანებდა, მეორე იყო ცალკე უკვე ჰელსინკის კავშირი და დაემადა წმინდა ილია მართლის საზოგადოების ყველფერი 1988 წელს ხდება და ამავე დროს გამოიკვეთა შიდა დაპირისპირებებიც ქართულ ეროვნულ მოძრაობას შორის. აი ასეთ ფონზე უკვე ჩდება კავკასიის ხალხთა ერთობის პრობლემა და პრობლემა ეხლა კიდე რომ დავაზუსტოთ, საიდან გვინდა რომ დავიწყოთ და დღეს მთელი აქცენტი გავაკეთოთ, რა შანსი შეიძლება ქონოდა კავკასიას, კავკასიის ხალხებს, რომ დაპირისპირებოდნენ აი იმ პროცესს, რომელიც რა თქმა უნდა ძალაუფლების ცენტრი კრემლი, ფაქტობრივად სიმბოლურად ყოველთვის ასე აღინიშნებოდა კრემლი, არ შეეგუებოდა და დაუპირისპირდებოდა ამ მოძრაობებს, არა? თქვენ წერთ ამ წიგნში, რომ ეს იყო ჩადებული ერთ-ერთი საშუალება, ნაღმი, სამი ნაღმი საქართველოს ხელში, ანუ იგულისხმებოდა ავტონომიური რესპუბლიკები, აგრეთვე მრავალ ეთნიკური საქართველო, მრავალი ეთნიკური ჯგუფით და მათ შორის გაურკვეველი ვითარება. ანუ ეს ფაქტობრივად ეს ოზირები იყო, რომელიც ძალაუფლების ცენტრს ჰქონდა თავისუფლებისკენ თუ დამოუკიდებლობისკენ სწრაფელი რესპუბლიკების წინააღმდეგ. აი რა შეიძლებოდა ამ მომენტში გაკეთებულიყო და საერთოდ როგორ გაჩნდა ის იდეა, რომ კავკასიის ხალხებს მოეძებნათ ერთმანეთთან სალაპარაკო ენა, სწორედ იმ ფონზე, როდესაც დაპირისპირება მათ შორისაც უკვე ცხადი ხდებოდა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. დიდი მადლობა ორგანიზატორებს, რომ აი ინტერესი აქვთ უახლესი წარსულის გახსენების და განსაკუთრებით იმ იდეის გახსენების, რომელიც მაშინაც გამოიყურებოდა რაღაც რომანტიკული იდეად და ეხლა ხო საერთოდ დავიწყებულია სრულიად საფუძვლიანად. ეხლა რა შეეცეთ საქმე, ჩემი საუბარი დღეს იქნება სწორედ იმ იდეის ისტორიის გახსენება, რომელიც და ეს ისტორია არის ერთდროულად ძალიან მნიშვნელოვანი, ღრმა იდეას ეხება საქმე, საქმე ეხება ძალიან სწორ, ძალიან პრაგმატულ იდეას, ძალიან სამომავლოს, რომელიც დღესაც ძალიან აქტუალურია, მაგრამ რომლისთვისაც საზოგადოებები სრულიად მომზადებელი არ აღმოჩნდნენ.
და ეს იდეა მაშინვე უმრავლესობის მხრიდან, განსაკუთრებით პოლიტიკური პარტიების, პოლიტიკური ლიდერების მხრიდან იყო უარყოფილი და დაცინული. ჩვენ ვიყავთ ძალიან მარტო საქართველოში განსაკუთრებით. Да, а ეს არის სამდიანი ისტორია, როგორ აი სრულიად სწორი, პრაგმატული, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იდეა იბადება რამდენიმე წლის განმავლობაში საოცარ წარმატებას და გავრცელებას აღწევს კავკასიაში და შემდეგ იმის გამო რომ ის ბლოკირებულია არამხოლოდ კრემლის მიერ, მაგას კიდე მოერეოდა ადამიანი. შიგნიდან არის ბლოკირებული საკუთარი საზოგადოებების და საკუთარი ნაციონალისტური მოძრაობების მიერ. აი ამ ინტენს ისტორიაზე ვინაგელაპარაკოთ დღეს, იმიტომ რომ ის თავის აქტუალობას არ კარგავს. აგერ გიორგი მისი მშობლებიც ისტორიკოსები არიან და თვითონაც შესანიშნავად იცის საქართველოს ისტორია და იცის რომ იდეა კავკასიური სოლიდარობისა და ერთიანობისა, ანუ კავკასიის გაერთიანებისა ჩვენს ისტორიას მოსდევს. Суда ის ამოტიტილდება ხან ერთ მწერალთან, ხან ლიტერატურულ დისკურსში, ხან ილია ჭავჭავაძესთან, ლეონტი მროველთან, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რატო? ყველა დაინახავს, რომ ასეთი მარტო და პატარა ქვეყნები, როგორიც არის კავკასიის, როგორიც არიან კავკასიის ქვეყნები, ხალხები, რანაირად უნდა გაძლონ, რანაირად უნდა გადარჩნენ. აი ამ გეოპოლიტიკურ სივრცეში, ნუ სასაცილო, რომ გვერდით ყავს ირანი, თურქეთი და რუსეთი, წარმოიდგინეთ, ხო? ეს ხომ ესე იგი აბსურდია დამოუკიდებლობაზე ლაპარაკი სერიოზულად, რომ იყო დამოუკიდებელი დიდხანს. სიყვარული, ცოტა ხანს შეიძლება რაღაც მოიპოვო, მაგრამ როდესაც მათი ინტერესების გადაკვეთაზე ხარ მთლიანად ამ უზარმაზარი სახელმწიფოების. ხო და ეს ყველას ესმოდა ყველა ჭკვიან მართლს და ამიტომ იყო რომ ჩვენს ისტორიაშიც და ისტორიოგრაფიაშიც ეს აზრი სულტრიალებდა და მცდელობები ამისკენ მიმართულა. მაგრამ შემდეგ რა თქმა უნდა უკვე ეს საბჭოთა კავშირის დროს ახლა ეს ამაზე საერთოდ ლაპარაკი აღარ იყო, მაგრამ რა უზრუნველყო საბჭოთა კავშირმა? საბჭოთა კავშირმა უზრუნველყო ასეთ რისკის მშვიდობა და მშვიდობის დროს ურთიერთობები თავის თავად ვითარდება. ადამიანური ურთიერთობები, კულტურული, სამეცნიერო შემოქმედებითი, პრაქტიკული და ასე შემდეგ, როგორც კავკასიის ხალხებს შორის, ასევე მთელი ამ ისე იგი სამხრეთ კავკასიის ხალხებს შორისაც. ანუ აი ეს უზრუნველყო, რომ ეს კავშირები იყო შესაძლებელი. ეხლა ამიტომ მე უნდა შევჩერდე იმ ორგანიზაციაზე, სადაც მე მაშინ მუშაობდი. Да, ეს აღმოჩნდა ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაცია. ეს გახდა საქართველოს თარგმნელთა კოლეგია, მხატვრული თარგმანისა და ლიტერატურული ურთიერთობების მთავარი სარედაქციო კოლეგია, ძალიან გრძელი სახელწოდება. წერილთა კავშირთან არსებული, ნუ მაშინ ყველაფერი რაღაცასთან უნდა არსებულიყო და ესეც არსებობდა წერილთა კავშირთან. მაგრამ საკმაოდ დამოუკიდებელი იყო და იყო ესა თლიანად ეს ორგანიზაცია ერთადერთი მთელ საბჭოთა კავშირში, მხოლოდ თბილისში არსებობდა უნიკალური სრულიად. არანაირად არ ჯდებოდა არც საბჭოთა სტრუქტურაში, არც იდეოლოგიაში და არაფერი, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს იყო ლიტერატურული ურთიერთობების სტიმულირება სახელმწიფოს მიერ. აი როგორც პატარა სამინისტრო ისეთი იყო და დაფინანსება მინისტრთა საბჭოდან, ფონდი საბჭოსგან ხდება დამოუკიდებელი საკმაოდ დიდი. როგორც სამინისტრო პატარა ისეთი და ის იყო მთლიანად ერთი არაჩვეულებრივი ადამიანის დამსახურება გახდა ოთარ მოდია ასეთი, რომელიც მუშაობდა ერთხანს ცენტრალურ კომიტეტში, დაახლოებული იყო შევარდნაძესთან, როგორ კეთდება საქმეები საბჭოთა დროს. დაახლოებული იყო შევარდნაძესთან, შევარდნაძე საკმაოდ ღია იყო რაღაცა ორიგინალური იდეებისათვის და იცით თქვენ მთელი რაღაც ექსპერიმენტები ხდებოდა იქ რაღაც მეურნეობაში წაკეთით და აი ხელოვნებასა და ლიტერატურას საკმაოდ სწავლობდა. ეხლა ამის უარყოფა არ შეიძლება, რომ საკმაოდ ფარველობით სარგებლობდნენ. Ама дутхра, რომ აი საჭიროა მხატვრული თარგმანის, პროფესიული თარგმანის აკადემია შეიქმნას, ანუ პროფესიული ცენტრი. და ეს იქნება საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ძალიან პატარა ხალხი ვართ, არავინ არ გვიცნობს დიდი ლიტერატურა გვაქვს, დიდი მემკვიდრეობა გვაქვს სულიერი და იმისათვის, რომ ეს გავიტანოთ, მოვახდინოთ, ამის ექსპორტი არის ყოლა დაუცილებელი
აი ასეთი პროფესიული თარგმანის სამეცნიერო სამეცნიერო ცენტრი არსებობს. და ამავე დროს ჭირდება იმპორტი ძალიან მაღალი დონის. არა ისეთი როგორც ახლა ხდება ახლა და კაციშულმა არის ეს რა თარგმანთან გვაქვს საქმე. რა თარგმანებია ხო? აი რო შემოვიტანოთ ეს სოფლიო მონაპოვარი, სულიერი მონაპოვარი, აზროვნება, ფილოსოფია, ლიტერატურა და ასე შემდეგ, დასავლეთიდან, აღმოსავლეთიდან და ასე შემდეგ, ჩვენ გვჭირდება კადრების გაზრდა და გვჭირდება მაღალ პროფესიული თარგმანი. მაღალ პროფესიული თარგმანი რას ნიშნავს? ეს ძალიან რთული სფეროა, მეგობრებო და ზუსტად მიუთითებს ქვეყნის დონეზე საერთოდ. მაღალ პროფესიული თარგმანი ის არის, რომ ვიღაც პროფესიონალს დაუშვათ გერმანული ენა იქნება თუ ჩეხური თუ არაბული სულ ერთია, არსებობს მისი პროფესიული მცოდნე, არაჩვეულებრივი და ამავე დროს იმ მწერლის მცოდნეც არის, რაც თარგმნია ქართულად და ის ადარებს თარგმანს ორიგინალს. ასეთი რამ არ ხდება პრაქტიკაში საერთოდ სოფლიოში, მე მგონი არსა თუ ვიღაც ამ არ გადადოთავი ამაზე და ამისთვის აგერ ლევან ბრეგაძეებს ჩვენთან ამას არავინ არ აკეთებს, რომ თარგმანი ორიგინალს შეუდაროს. და ნუ მოკლედ ერთი სიტყვით ამის და ამავე დროს ეს იქნება ჩვენი დიდი კულტურული პოლიტიკა. კულტურული პოლიტიკა სხვა რა არის, საერთოდ ვთქვი, ხო? და ამით მოიხიბლა შევარდნაძე და მისა თანხმობა და ბატონმა უთარგმნა შექმნა უზარმაზარი ინსტიტუტი. 100 კაცამდე მუშაობდა თარგმანთა კოლეგიას, ჰქონდა ოფისი დადიანის ორში, სადაც ახლა ბანკია ლოგიკურად. ხო და ესე იგი შექმნა და იყო წარებული გაყოფილება ცალკე ძალიან მნიშვნელოვანია. მთელი ქართული ლიტერატურა სოფლიოს ენებზე თარგმნებოდა, წარებული თარგმანი კეთდებოდა იმ რესურსებით, რაც ჩვენ ჰქონდა და მთელი უზარმაზარი ბიბლიოთეკა გაჩნდა ამის შედეგად. და პირიქით იქიდან შემოგქონდა თარგმანები და რა საოცარი იყო, რომ სტაჟირების ინსტიტუტი იყო საოცარი. ამის მთელი ევროპული ქვეყნებიდან ჩამოყვანილი იყვნენ წერლები, თარგმნელები, რომლებიც 3-4 წლის მანძილზე ასევე საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან სწავლობდნენ ქართულს, იღებდნენ ახალხას სტიპენდიას, უფასო ჰქონდათ საცხოვრებელი და ესე იგი ყველანაირი პირობა შექმნილ ოღონდ ესწავლათ ქართული და შემდეგ ქართული ლიტერატურა ეთარგმნა თავიანთ ენებზე. აი ასეთი უზარმაზარი საქმე კეთდებოდა და ცალკე იყო კიდე ურთიერთობები. ანუ მოწვევა გაუთავებელი სტუმრები ყავდა, მოწვევა ჩრდილო კავკასიიდან განსაკუთრებული ყურადღება ექცეოდა სწორედ კავკასიურ კულტურულ პოლიტიკას. ესე იგი, სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, ჩრდილო კავკასიის ქვეყნებიდან, რუსეთიდან და ასე შემდეგ განუწყვეტელი ჩამოყვანა, წაყვანა და ასე ამას ხო ძალიან ბევრი ფული ჭირდებოდა და ეს ფული იყო გამოყოფილი, ხო მეუბნებით, საოცრება იყო ეს ინსტიტუტი, ეს თარგმანთა კოლეგია, ხალხი არ იჯერებდა საერთოდ, რომ ამისთან რამე არსებობს. ხო და წარმოიდგინეთ, ახლა რამდენი ადამიანი სწავლობს ქართულს. წარმოიდგინეთ, ბევრი სწავლობდა რუსები, უკრაინელები, ბელორუსები, ესპანელები, თვითონ ჩვენს მაშინ შენობაში, სადაც ახლა კავკასიური სახლია, ხო? ითარგმნა ესტონურად ვეფხის პაუსა ნიჯი და ესტონელი თანამშრომელი და თარგმნიდა არაჩვეულებრივი ქალი იუდა პავლოვარად. ასევე სხვა ენებზე თარგმნებოდა. აჯერ უზარმაზარი საქმე კეთდებოდა და რაც მთავარია, იდებოდა ხიდები, იდებოდა სულ ხიდები კავკასიურ ხალხებთან, რუდა მთელი ინტელექტუალებთან, ევროპასთან და ასე შემდეგ. ხო და მე როდესაც უნივერსიტეტიდან გამომიშვეს იდეოლოგიური მოსაზრებები დამტოვებინეს უნივერსიტეტი, სადაც მე მკითხულობდი საზოგადოების ლიტერატურის ისტორიას, ამდენსაც დასავლეთ ევროპის ლიტერატურის ისტორიას 7-8 წელიწადი, მე გადავედი უკვე იმ თარგმნობით კოლეგიაში რედაქტორად და მე მევალებოდა შემედარებინა გერმანულიდან თარგმნილი ლიტერატურა და რუსულიდან და ის ენები, რაც მე კარგად ვიცოდი, ხო, ჩემი ქართული ვთქვა. და ესე იგი, მაშინ პირველად დავდეთი ამ ფაქტის წინაშე, რომ თარგმანის სახით ჩვენ გვაქვს ჯუნგლებთან საქმე. იმიტომ რომ კარგად ჟღერს ქართულად, მაგრამ აცდენებია საოცარი. და აზრობრივი განსაკუთრებით, აი გერმანულ ლიტერატურას თავისებურება ის არის, რომ მას იმთავითვე დაემგზავრა ფილოსოფიურობა. ან ფილოსოფიური განათლება ჰქონდა გერმანულ მწერლებს, პოეტებს, რომანტიკოსებს, კლასიკოსებს, ასე შემდეგ და ეს ლიტერატურა ძალიან აზროვნებითია, ასეთი აზრის ძალიან დიდი მნიშვნელობა ზუსტად და იჩანდა, რომ ნუ რამ მდგომარეობაშია ეს ყველაფერი და
ამისთვის მუშაობა მიმდინარეობდა ძალიან დიდი. მოკლედ აქ გავჩერდები და გეტყვით, რომ ჩვენ გვაქვს მაშინ სადამე კავშირები ამ კავკასიელ ხალხებთან და უნდა გითხრათ, რომ სიყვარულის გარეშე ჩემო ძვირფასო მეგობრებო, არაფერი არ კეთდება და არაფერი არ გამოდის, იმიტომ არაფერი არ გამოდის. ამ ქვეყანაში რომ ცოტა რამ კეთდება სიყვარულით. იქ იყო სიყვარული, მეგობრობის სურვილი, წურვილი, ურთიერთობა, ძალიან დიდი და ახლა გიორგი შენ იცი რომ იდეალური ურთიერთობები არ იყო ჩრდილო კავკასიელებსა და საქართველოს შორის, სულ იყო შიდაომები კავკასიაში, მცირე მიწიანობის გამო, სიღარიბის გამო, შეტაკებების სისხლისღვრები და ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს თქვი ამას წინადაც ტელევიზიით, რომ ჩვენი აღმოჩნდა თავისებურება საოცარი შინაგანი სიმდიდრე ის, რომ ამ ისტორიიდან გამოვიტანეთ მეგობრობის მომენტები, რაინდობა, რაინდული კოდექსი, მთის კოდექსი, რაც ყველას გვაერთიანებდა, სტუმართმასპინძლობა და ასე შემდეგ და ახლა საბჭოთა პერიოდში დიდი სიყვარული სუფევდა ჩრდილო კავკასიაში საქართველოს მიმართ და ქართველებისაც რაღაცა საოცარი ლტოლვა ჩრდილო კავკასიელებისადმი და ეს ურთიერთობები გრძელდებოდა იქამდე, ვიდრე საქართველოში დაიწყებოდა აფხაზურ-ოსური კონფლიქტი. მანამდე ახლა აქ რო იყო ჩემი თანამშრომლები თამარ უჯუხო, ჩერქეზი და კიდევ სხვები, გეტყვია რომ ქართულ სახელებს არქმევდნენ, ქართული კინოზე გიჟდებოდნენ, ამაყობდნენ რომ აი ქართული კინო ყველაზე კარგია მთელ საბჭოთა კავშირში. ანუ რესურსები, ჯაბუამი რეჯიდის რომანი რუსულად, ქავკანედო მთელ ჩრდილო კავკასიელ მეცნიერებს, ინტელექტუალებს ასე შემდეგ. და არკა კოლეგია და ქართული კავკასიოლოგია თამაშობდა უზარმაზარ როლს, რომ კომუნისტური ხელისუფლება ახორციელებდა კავკასიურ პოლიტიკას, თქვენ წარმოიდგინეთ, კავკასიის შემოკრებისა საქართველოში. აქ იცავდნენ დისერტაციებს თბილისში. ლიმიტი იყო, მაშინ ლიმიტი ერქვა, ლიმიტი იყო გამოყოფილი, თქვენ წარმოიდგინეთ ამას, როგორ აკეთებდა ადგილობრივი კომუნისტური ხელისუფლება, რომ არა ის დიდი კავკასიონები, არნოლდ ჩიქობავა, ჩიტაია და ესენი, ამათ ანგარიშს უწევდნენ, დიდი მეცნიერები იყვნენ და ესენი უბნებოდნენ, რომ ჩვენ უნდა გქონდეს კავკასიური პოლიტიკა, საქართველოს ირგვლივ უნდა იყოს შემოკრებილი მეცნიერული ძალები, რატო უნდა იარონ მოსკოვში დისერტაციის დასაცავად, როცა ჩვენ არ ქვევართ, ახლოს ვართ და ასე შემდეგ. და თეატრალური ინსტიტუტიდან დაწყებული კონსერვატორია, სამედიცინო ინსტიტუტი, უნივერსიტეტი გამოყოფილი იყო ლიმიტები, უშუალოდ გამოცდოთ იღებდნენ. და დღე ყველაზე ქართული, პროქართული პოზიცია სწორედ ჰქონდათ იმათ, ვისაც აქ ჰქონდა დამთავრებული, აქაური მეგობრები ჰყავდათ და ასე შემდეგ. და ახლა ყოველთვის ეს არ ამართლებდა, იმიტომ რომ არ ზუსტად აქ ჰქონდა დაცული დისერტაცია, მაგრამ ის იყო პოლიტიკური ავანტიურისტი. და ესე იგი, ეს სხვა არის. უზარმაზარი ქსელი არსებობდა და ეს იყო რესურსი, რაზედაც უნდა დაშენებულიყო ჩვენი მოძრაობა კავკასია ჩვენი საერთო სახლი. ანუ ესე იგი კავკასიური ერთიანობის მოძრაობა. და როდესაც დავინახეთ უკვე 87 წელს და ამ თარგმნელობით კოლეგიაში მუშაობდა ყველა, აი თქვენთვის ალბათ ცნობილი სახელები, იმედია ვახუშტი კოტეტიშვილი, ჯემალ აჯიაშვილი, მიხეილ ქლივიძე, ანუ ბაჩა და ბრეგვაძე, ზეზო მედულაშვილი, დიდი მთარგმნელები, დიდი მოაზროვნები, დიდი ადამიანები იყვნენ შეკრებილი. თავისთავად ეს იყო ისეთი ინტელექტუალური ცენტრი, რომელიც წინ აღუდგა შემდეგ იმ ნაციონალისტურ მოძრაობას, რომელიც დაიწყო 90-იან წლებში და დაიწყო არამხოლოდ ჩვენთან, ქართულ ნაციონალიზმის გვერდით ძლიერდებოდა აფხაზური, ოსური, ანუ ნაციონალიზმები ძლიერდებოდა ყველგან. ყველგან და ასევე ამ ხალხებში. თუ ესე იგი, ხო და ჯერ აღმოჩნდა, რომ აი ხალხურად ეს ორგანიზაცია რო არ არსებულიყო, უნდა შექმნილიყო, აი თანამედროვე საქართველოს მიერ, რომელსაც ასე ჭირდება, რომ ქვეყანა ცნობილი იყოს ამ კუთხით, თავისი სულიერი მემკვიდრეობის კუთხით, თავისი დღევანდელი შემოქმედების კუთხით იყოს ცნობილი, ხო, ლიტერატურა და სხვა. ძალიან გამოჩნდა ეს დანაკლისი ფრანკფურტის ბაზრობის წინ. აღმოჩნდა, რომ თარგმნელები არ არიან და ფორსირებულად იქნა ყველაფერი თარგმნილი.
გაუცბად გააჩინეს თარგმნელები, უცბად შეიქმნეს რაღაცები, იმიტომ რომ მოისპო ის ძველი სკოლა. Ну, მოკლედ რას ვამბობ მე? ეხლა იწყება ეს პერიოდი უკვე და აღბეჭდილია უბედურებათა ჯაჭვით. აი, ჯერ 87 წელს სვანეთში ხდება ეკოლოგიური კატასტროფა. ესე იგი, ზამთარში ისეთი ზვავები, რომელიც სვანეთმა მანამდე არ იცოდა, არიან აქ სვანეთიდან, ხო, ზღან დავინახე თუ არა, არ ვიცი. ერთი ოჯახიდან 10-12 გვამი იყო გადაგმული, ისე დამარხა სოფლები უზარმაზარმა ზვავმა. რატო? ადრე ეს არ ხდებოდა. იყო ტყე გაჭრილი უკვე იმ თის ფერდებზე, ტყის ჭრამებიოდა და ასე შემდეგ. 88 წელი დგება. ხდება საშინელი ამბები სუმგაითში, ხდება ყარაბახის ომის დაწყება, ხო? ესე იგი, მოდის 89 წელი, თვა საშინელი, ესე იგი, ხდება 9 აპრილი. 89 წლის აპრილში ხო ეს მოხდა, ივნისში ხდება ერთი დიდი უბედურება უზბეკეთში, რომელმაც დიდი გავლენა მოახდინა შემდეგ საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაზე. კერძოდ, ფერღანაში, ფერღანას ველზე უზბეკეთში მოხდა არნახული სისხლის ყურა და ხოცვა ჟლეტვა, ესე იგი იმ მესხებისა, რომელიც 44 წელს სტალინმა და ბერიამ საქართველოს სამხრეთ საქართველოდან გაასახლეს საშინელები, სასტიკე მეთოდებით, ისევე როგორც ჩეჩნები და ინგუშები და სულ ხუთი ხალხი კავკასიიდან შუა აზიაში. ესე იგი ერთ ღამეში თუ ორ ღამეში 44 წლის ნოემბერში, ესე იგი უკვე ციოდა ძალიან და მთელი ეს ხალხი დაახლოებით 100,000 ადამიანი სამხრეთ საქართველოს სოფლებიდან ესე მოხვეტეს, შეყარეს იმ მატარებლებში, ვაგონებში, რომლებთან ცხოველები გადაყავდა და საქონელი გადაყავდა ჩვეულებრივ, ჩაკეტილი უფანჯრო უსარტყმელო ამეთი ვაგონებით და გაასახლეს შუა აზიაში. სადაც თვენახევარი მატარებელი მიდიოდა გზაში და ხალხი რომ იხოცებოდა და ბავშვები ფანჯრებიდან ყრიდნენ, არნახული სისასტიკე იქნა ჩადენილი და ეს ხალხი, რომელიც გადასახლებული იყო შუა აზიაში, სხვა გადასახლებული ხალხებთან ერთად დეპორტაცია გახდა საყვარელი მეთოდი ამ სტალინის და ბერიას რაღაც 44 წელს დაერთად დაემართათ ეს რაღაცა. 44 წელს გერმანელები ხომ გადაასახლეს აქედან, არა ჯერ ესე იგი ძალიან ჩვენ და საუბედუროთ საუკეთესო ხალხი, ესენი მაჰმადიანი მესხებით არაჩვეულებრივად კანონმორჩილება შრომის მოყვარეს ესენი ხალხი. Да, ну, რაღაცა. ეხლა რო სტალინის გარდაცვალების შემდეგ ყველა დაბრუნდა, ну, ხა გერმანელები ხადე არ დაბრუნდნენ და ცდილობდნენ გერმანიაში დაბრუნებას, მაგრამ ყველა სხვა ხალხი, ინგუშები, ბალყარელები, ჩეჩნები დაუბრუნდნენ თავიანთ კუთხეს. ერთადერთი ხალხი, რომელსაც უფლება არ მისცეს საქართველოში დაბრუნებულიყო, იყო მაჰმადიანი მესხები. საინტერესო იყო კრემლის პოზიცია და საქართველოს საზოგადოების პოზიცია ერთმანეთს დაემთხვა. ესე იგი, ისინიც რაღაც არაპირდაპირად უკრძალავდნენ ამათ ჩამოსვლას და საქართველოშიც აი ამ ნაციონალისტებს არ უნდოდათ მიღება ამ ტანჯული ხალხის, რომელიც თავის კუთხეს უნდა დაბრუნებოდა. და ეხლა საინტერესო ისაა და რატომ ამახვილი რომელს ყურადღებას, რომ ზვიად გამსახურდია და მისი ჯგუფი, რომელმაც ჰელსინკი ჯგუფი დააარსა საქართველოში, ცნობილი გახდა როგორც ადამიანთა უფლებების დამცველები, სწორედ იმიტომ, რომ მაჰმადიანი მესხების უკან დაბრუნებას ითხოვდნენ. ითხოვდნენ, მაგრამ როგორც კი ეს დარბევა მოხდა მათი და მართლა გახდა საჭირო ამ ხალხის მიღება, უცბად კატეგორიულად წინააღმდეგი წავედა ზედ გამსახურდია ამისი და აი ამ ტალღაზე, რომ არც ერთი თურქი საქართველოში, მან მოიპოვა ძალიან დიდი პოპულარობა. ეხლა მე ამ გარჩევები, ესე იგი, ამას აღარ გავაგრძელებ. კიდე რა ხდება, აი 89 წლის ივლისში ჯერ ხო ეს არის მესხების დარბევა და მოაწყდა იქედან ეს მესხების ნაწილი, გადასახლებული ხალხის ნაწილი მოაწყდა საქართველოს საზღვრებს. აქ ესე იგი სცემეს, ბეგვეს და უკან გაუშვეს და ეს დიდი სიამაყით აღინიშნა მაშინდელ გაზეთებში, განსაკუთრებით ერთი გაზეთი გამოდიოდა ქართლის დედა და ის ამას ზეიმით აღნიშნავდა, რომ მიუხედავად იმისა, ხა გიკვირთ თქვენ და მაშინ ჩვენ ამათთან გვხვდებოდა ბრძოლა, ამ დაუნდობელ ბნელ ხალხთან. და ესე იგი აღნიშნავდა მიუხედავად იმისა, რომ მოხუცები ქართულად ლაპარაკობდნენ, რომ ჩვენ მაინც ვცემეთ და გავყარეთო. ხო, და ამას ხელმძღვანელობდა ჰელსინკის ჯგუფი.
და ესე იგი შემდეგ მოხდა ისეთი რამ, რომ უკვე 99 წელს სოხუმში და 99 წელს ივნისში უკვე სოხუმში პირველად დაიყვარა სისხლი და მოხდა ქართველებისა და აფხაზების შეტაკება. 99 წელს უკვე ცხინვალში დაიწყო სისხლის სხვა და ეს დიდი და ბრძნული ოპერაცია განახორციელა მაშინდელმა ქართულმა საზოგადოებამ და პოლიტიკურმა ისტაბლიშმენტმა. 99 წლის 23 ნოემბერს 20,000 კაცი გაეშურა ლაშქრობით ცხინვალისაკენ და შეიარაღება, რომელიც სპეცსამსახურებმა და სახელმწიფომ შეიარაღეს, ბენზინი ჩაუსხეს, უზარმაზარი ავტობუსები მისცეს, ასეთი იყო ჩვენი ეროვნული მოძრაობა, მინდა გითხრათ. Да гаушо схинвалисакен, хо? Ихвацებოდნენ იქიდან ეს схинვალელი ესეთი ის ანგარიშ გასაწევი ადამიანები, რომ ხალხო ნუ გააკეთებთ მაგას, ჩვენ მე ვეღარ მართავთ ამ ჩვენ ნაციონალისტებს და უბედურება იქნება და ეს დატრეოდებაო. ადამიანის ხასი იყო მაშინ იქ ნაციონალისტური ასეთი მოძრაობა. არავინ არ დაუჯერა, წავიდნენ. თუმცა ერთ ჩემი სტუდენტი მეუბნებოდა, ამეებს თქვენ არავინ არ გეტყოთ ჩემს გარდა. ერთი ჩემი სტუდენტი მეუბნებოდა, რომ მე არ შეხვდაო არაფერიო და კაფეში შევედიო, სტუდენტურ კაფეში დამაჩანგალი არიღე და ისე წავედიო. აი ასეთი სიგიჟეები ხდებოდა და შემდეგ რუსეთის არმიამ გადაკვეთა, ესე იგი რუსის ჯარმა გადაუკვეთა გზა, გადაუკეთა გზა ზუსტად ცხინვალთან და უკან გამოაბრუნა ესა. მაგრამ ეს ხო ყველაფერი იყო, არა, აი ამ არეულ სიტუაციაში ჩვენ ვიწყებთ სწორედ ამაზე მუშაობას. კავკასია ჩვენი საერთო სახლი. სწორედ ამიტომ, რომ უკვე ცხადი გახდა, რომ ეს იყო სასტიკი სამხედრო პოლიგონების ისა სამხედრო ოპერაციების პოლიგონად გადაქცეული და ესე იგი სისხლში იყო გახვეული მთელი კავკასია. იქ ჩეჩენი ინგუშებისა და ოსების ეს კონფლიქტი გაღვივდა და ყველგან კონფლიქტი აფექტდა უცბად და გიორგი, მე ვერ გადათანხმები ერთ რამეში, რელიგიური დაპირისპირებები აქ არ ყოფილა. რელიგიური რომები არ იყო ჩვენ დროს და არც ისტორიულად არ იყო. შეიძლება ძალიან მომდოდოთ, მაგრამ არ იყო. არიყო. არც სომხებისა და აზერბაიჯანელების ომი, ეს არის სისულე, რომ ეს არის რელიგიური, არამედ რელიგიური ომი არ არის, არის ომი იმაზე ტერიტორიაზე. აი ჩავერთვით ის შეიძლება ორ ფაქტზე მინდა გამომახვილო ყურადღება, აი რელიგიური რადგან ახსენეთ. თურქი მესხები, ანუ აი ეს ცნება ჩდება და თან ხაზი ესმება აი ამ ტერმინის გაჩენით, რომ ისინი აქ რა თქმა უნდა ეთნიკური ნიშანი არის ისევ გამოყოფილი, მაგრამ მახსოვს ეგეთი აი ღორის ხორცის შეგდება სახლებში ამ იმ 12 ოჯახი იყო, არა თუ 10 ოჯახი, რომელიც დააბრუნეს ესე ვთქვა ექსპერიმენტის სახით და აი მათ ღორის ხორცო უდებდნენ სახლში. არა ხო, დაარბიეს დამამახსოვდა მახსოვს ჩვენი პატრიოტების მოწოდებით. ანუ ეს უკვე რაღაც რელიგიური ასპექტი შემოვიდა ამით, არა? ანუ როდესაც ესე სიმბოლოს იყენებ, აქ უკვე ეთნოზზე აღარ არის, ანუ რელიგიური ფორმა მიიღო. მაგაში მართალი ხარ, ომი არ ყოფილა უბრალოდ, ომი არ ყოფილა სახელმწიფოები, რელიგიური ადგილზე ერთმანეთს ეცვლა. აქ ესე იგი იყო მთელი ეს ეროვნული ენერგია, რაც ამოიფრქვა დიდი ენერგია ტრიალერთა ჰაერში ძალიან, იმიტომ ეს იყო ყველაფერი ახალი. და ზვიად გამსახურდიას შეეძლო ეს ენერგია ძალიან კონსტრუქციული მიმართულებით წაეყვანა, მან წაიყვანა მთლიანად დესტრუქციული მიმართულებით. ურთიერთ დაპირისპირება ყველა გადაგვკიდა, ესე იგი აზერბაიჯანელებთან კინაღამ, ჩვენ გადარჩით აზერბაიჯანელებთან, ჩვენს აზერბაიჯანელებთან სერიოზულ კონფლიქტს. იმიტომ რომ იყო მიტინგები, მოწოდება, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ მიტინგების ტექსტები. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ის ტექსტები არის, ესე იგი, სადღაც იქნება, ესე იგი, რომ უნდა გავასახლოთ. ქართველებისთვის არის საქართველო და დანარჩენები არიან ზედმეტები აქ. მე რიგი შეცვალა მან, როდესაც გახდა პრეზიდენტი, მე აღარ ჭირდებოდა ამ ტალღაზე მოსვლა და უკვე მისი სამართავი გახდა ეს არეული სახელმწიფო და ცხადი აღარ ამობდა ამეებს, მაგრამ მე რატო გეუბნები? ეს გაჩნდა ძალიან სტიმულირებული იყო და მიუხედავად იმისა, რომ პატრიარქი ილია მეორე სულ ებრალებოდა ეს მაჰმადიანი მესხები და აბსოლუტურად სწორად ხედავდა და პრობლემას, გამოვიდა და თქვა: კაცო, მაგათი სამშობლოაო და არც წასასვლელი არ აქვთო და მაინც ჩვენთან მოვა ეს ხალხიო და ეგერ მივიღოთ, მაგრამ მეტი ვერაფერი ვერ გაბედა.
ეკლესია მას აი თვითონ მან ვერ გაბედა ვერაფერი, ნაციონალიზმი იმდენად საშიში გახდა საქართველოში, რომ ხალხი დადიოდა, ესე იგი, რა ვიცი, ჯვრები ჰქონდათ უზარმაზარი ხელში, აი როგორც იარაღი ისე დაქონდათ ეს ჯვარი და საშინელი აგრესია იყო განსხვავებული აზრის მიმართ, იყო ძალიან საშიში და ეხლაც საშიშია. ეხლაც ყველას აწყობს პოლიტიკურ ელიტას ზვიადიზმის აღორძინება, იმის აღორძინება, რაღაცა გადაფარვა, არაფრის სიმართლის თქმა არა, იგივე 9 აპრილის აპოლოგია. ვითომ კარგია ეს, რომ დაგხოცარენ შენსავე ქალაქში, ეს არის გმირობა შენი. არ ვიცი. ხო და ესე იგი, აი ამ იმაში გიორგი, რა თქმა უნდა, მაგრამ ომი არ ყოფილა ქვეყნებს შორის, იყო ჯგუფების მიერ გაგულებული ანტიმუსულმანური ისტერია. იმდენად, რომ ესე იგი, აი ვალი მაგიდის მონაწილეები იმაზე აკრავდნენ, შენობებზე და ხეებზე აკრავდნენ. ერთი ვიღაცა გადარეული ის იყო აზერბაიჯანის სახალხო ფრონტის წევრი, აღმოჩნდა მერე ისა ფსიქიურად დაავადებული და ერქვა მის სტატიას კავკაზ ვაგნე, ესე იგი კავკასია ცეცხლის ალში და ზუსტად იმ სტერეოტიპის მიხედვით წერდა, რაც ქრისტიანს აქვს, რომ ჩვენ ვართ უფრო მეტი მუსულმანები, ალყაში უნდა მოვაქციოთ ქრისტიანული სომხეთი და საქართველო. ჰაიდა ჰუი ეგეთ რაღაცებს გესმის და მერე დაურეკე იმ აზერბაიჯანის სახალხო ფრონტის იმას ვიცნობდი და მეუთხე, ვინ არის გიჟი კაცო, თქვენი სახელით წერეგავ. ეგო გარიცხულია უკვეო, იმიტომ რომ ვერ არის კარგათო. ესე იგი, ვეუბნები ამ ხალხს, ხალხო, რას აკეთებთ? ამის წერილს რო აკრავთ რუსულად და ქართულად, ეს რას ნიშნავს? გესმის? და მერე ისე იქნა ატაცებული ეს აზრი, რომ მუსულმანური ალყა გვახრჩობს კავკასიაში, რომ დიდი მწერალი, ხა მე იმის გვარს ვერ დავასახელებ, დიდი ქართველი მწერალმა წერილები მიუძღვნა ამას გაზეთში. ამან ისე ჩატეხა ხიდი ჩრდილო კავკასიელებთან, ისე რომ ხალხმა ისე განიცადა ეს. გესმის, საქართველო უყვარდათ, ესე იგი ჩვენთან ურთიერთობა უნდოდა და ამ დროს შენ წერო კიდე ჩემ დახრჩობა, აი იარაღდები და რაღაცა პირდაპირ მიდიოდა. ეს გამიცხრელი ჟორდა პირისპირები. არა, ეს ომი არ ყოფილა, მაგრამ ესე იგი ეს არ არის. აი ერთ ჩავარჩებოდი კიდე 1989 წლის 18 მარტს აფხაზეთში იმ დროს ბუდაუთის რაიონ დაბა ლიხნიში იმართება დიდი თავყრილობა, სადაც პირველად ასე გაისმა ეს მოწოდება. მე მახსოვს ჩანაწერებიც, ეხლა საფუძვლად ვერ ვიპოვე ეს ჩანაწერი, მაგრამ მახსოვს როგორ აი რაღაც მეხსიერებიდან გიტივტიდება ქართველები, რომლებიც ზემოდან ვიყურებდნენ, ანუ ქართველებისგან განვიცდით ჩაგვრას მთელი წლების განმავლობაში და ჩვენ აღარ გვინდა მათთან ერთად ყოფნა. ეხლა მე მინდა კიდე გამახსენდა ერთი რეპლიკა 99 წელს უკვე ზაფხულში, როდესაც პირველი დაპირისპირება მოხდა სოხუმში, სოხუმის უნივერსიტეტთან დაკავშირებით, ანუ სოხუმის უნივერსიტეტის ქართული განყოფილება გამოეყო და გამოცხადა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოხუმის. ოღონდ რატო თუ ვიცი, გიორგი, თუ ვიცი რატო გამოეყო? მე როგორც ვიცი, ქთამების გაყოფაზე იყო. ხო, ვერ იყოფდნენ. ესე იგი, შედიოდა ქთამი უამრავი უნივერსიტეტში და რადგანაც ქართველი მეტი იყო, ვიდრე აფხაზი ბუნებრივია, ანუ მეგრელები უფრო მეტი იყვნენ, ვიდრე აფხაზები, ფული უფრო მეტი შედიოდა ქართველი აბიტურიენტებისაგან და ესე იგი აჯანყდებულს, რომ რატო უნდა გავისაქნათ, გავუყოთ აფხაზებს, იყვნენ თავიანთვის და აი ეს იყო მიზეზი. მე მახსენდება კიდევ, როდესაც აი ეს განხილვები დაიწყო, ამ დროს პარალელურად საბჭოთა კავშირის უმაღლეს საბჭოს დეპუტატთა ყრილობა მიმდინარეობს, რამაც კიდევ უფრო დიდი ერთი მხრივ თვითონ საბჭოთა კავშირის დემოკრატიზაციის ძალიან დიდი გადადგმული ნაბიჯი იყო, იმიტომ რომ პირველად საბჭოთა ისტორიაში ესეთ ღია დებატებს ხედავდით და ფაქტობრივად ყველაზე მეტად სერიალები ჯერ არ იყო და საუკეთესო სერიალი იყო, რომელსაც ხალხი უყურებდა და რაღაც წარმოუდგენელი სურათი იყო, რომ საჯაროდ დაპირისპირება მიდიოდა და სისტემის კრიტიკა და რეჟიმის კრიტიკა. ამის პარალელურად სახალხო ფრონტის ყრილობა მიმდინარეობს თბილისში, არის შიდა დიდი დაძაბულობები, სხვადასხვა
ფლანგებს შორის და ემატება კიდევ აი ეს პირველი დაპირისპირება და პირველი კონფლიქტი სოხუმში. მახსოვს ძალიან დიდი საქართველოს ტელევიზიით გამოსვლები, რამდენიმე ჩანაწერი შემორჩენილია, აქტიურად მონაწილეობდით ამ გამოსვლებში და მერე აფხაზეთის ტელევიზიამ საპასუხო გადაცემებიც დაიწყო ქართულ ენაზე, მათ შორის ის გამართული ქართულით იყო, იქ იყო აი მაშინ ბრიტანელი ლინგვისტი ჯონ ჰიუიტი, რომელიც ასე ვთქვათ, პროაფხაზული პოზიციიდან აკრიტიკებდა ქართველებს და ბახშოს მან თქვენს გახსენეთ ერთ-ერთ იმაში ციტატად მოიტანა, რომ აი თქვენი ციტატა იყო ასეთი, რომ მორალურად არ უნდა წავაგოთ ეს დაპირისპირება, მორალური გამარჯვება უნდა მოიპოვოთ და ჰიუიტი პასუხობდათ, რომ თქვენ უკვე წააგეთ. ანუ რა გვაქვს შეთქმულ ფენარი გულში რომ ქართული ფარი იყოს. კი, კი. რა თქმა უნდა, მეც მაგას ვამბობდი, რასაც ეგ ამბობდა, მაგრამ თვითონ ეგ მართალი ადამიანი არ არის ახლა ეგ ჯონ ჰიუიტი, იმიტომ რომ აშკარად მიკეთზოებული იყო და ტენდენციური იყო და არ მგონია რომ მაგან კარგი როლი შეასრულა ქართულ აფხაზურ კონფლიქტში. მაგრამ იცით რა, აი ამ აფხაზურ კონფლიქტზე ლაპარაკი ჩვენ შორს წაგვიყვა, იმიტომ მე ვიცი ახლა ეგ რა იყო, ყველგან ხდებოდა რა. ეს არ იყო ხალხის ხმა არსად. აი სადაც იყო ეს კონფლიქტები, მაშინ ცხინვალის რეგიონში თუ აფხაზეთში, იყო ეს პოლიტიზებული რაღაცა ინტელიგენცია, ჩვენთანაც იქაც იქაც ერთნაირები დაახლოებით პოლიტიზებული ინტელიგენცია, ახლად გაჩენილი პოლიტიკური საქმოსნები და რომლებსაც უნდათ რომ აი ამ ახალ ტალღაზე თვითდამკვიდრება რაღაცა ყველაფერი ერთნაირი რაღაცები ხდებოდა და არ აღმოჩნდა ძალები არც საქართველოში, არც ცხინვალში, არც სოხუმში. მე ყველგან დადიოდი, ყველას ვიცნობდი პირადად. აა ძალა არ იყო რომელიც ერთმანეთს დაელაპარაკებოდა. აი მაგალითად ჩვენთან ველა ილია ჭავჭავაძის საზოგადოება ასრულებდა ყველაზე პოზიტიურ როლს. რატო იქ და გითხოთ ზურაბ ჭავჭავაძეს. დიახ, მაგას ზურაბი მიდოდა ხსენებით. ერთად ბახსოვს ის შირად დადიოდა ჩრდილო კავკასიაში და ცდილობდა ამ იდეის პოპულარიზაციას. ჩრდილო კავკასიაში ნაკლებად გიორგი უფრო აფხაზეთსა და ცხინვალში. ჩრდილო კავკასიაში ჩვენი ის იყო, ჩვენ დავდიოდით ხლირად. ზურაბი და მასთან ერთად ზურაბ ჭავჭავაძე, რომელიც თან განათლებული ადამიანი იყო, თან ძალიან გაწონასწორებული და კარგი ოჯახიდან გამოსული მამა, შესანიშნავი ფილოსოფოსი, ფილოსოფიის ინსტიტუტის დირექტორი ნიკო ჭავჭავაძე. ხო, ფილოსოფიის ინსტიტუტში სერიოზული აზრები ტრიალებდა იმის შესახებ, თუ რა უნდა ყოფილიყო, როგორ უნდა ყოფილიყო და რატო ვამბობ ხოლმე? ამ ზურაბ ჭავჭავაძეს თუ კი მიესრულებოდა ყველასთან და ყველა იღებდა, ყველა ელაპარაკებოდა, მათ შორის ოსები, ხო? რატომ სხვები რატო აფეთქებდნენ სიტუაციას ყოველ წუთს? აქ იცინი რაც იყო დიდი ესა მარჩიელობა იმის თაობაზე განუწყვეტელი, რომ ეს არის კრემლის აგენტი თუ თავისი სისულელით მოქმედებს ესე. რა თქმა უნდა, შეღავათი არის ყო სისულელი, მაგრამ ეხლა ჩვენ საკმაოდ გვეყოფა ჩვენი სისულელიც ისე, რომ სხვებმა აღარ გმართონ, რომ თავზე დავემხოთ ეს ქვეყანა, მაგრამ ნუ ეხლა ჩარეული იყო, რა თქმა უნდა, უკვე გარეშე ძალები ჩარეულები იყვნენ აქ და იმართებოდა სიტუაცია, მაგრამ აი ზურაბ ჭავჭავაძე დაიღუპა ტრაგიკულად მერაბ კოსტავასთან ერთად ოსეთიდან, მიუხედავად იმისა, რომ კონფლიქტი უკვე სახეზე იყო, სისხლი იყო დაღრილი, უკვე მტრები ვიყავით, ჩამოვიდნენ სამძიმარზე და გამოგზავნეს დეპეშები. ეს კავკასიური წესია, მტრობას თავისი წესი აქვს, კაცო, იქ სადაც სიკვდილია, იმ კავკასიელმა იცის, რომ იქ თავდება მტრობა, უკვე ჩავიდე სამძიმარი უთხრა, იმიტომ რომ ეს კაცი აქ იყო ჩამოსული, ხელი მაქვს ჩამოქმეული, ჩემთან იყო, მე ყოფილვარ იმასთან და გარდაიცვალა, და რა დროს ის არის აქ რაღაც ნაციონალიზმი. და დეპეშები გამოგზავნეს, დასვენებაში ჩამოვიდნენ, თავიანთი ვალი მოიხადეს, რატო გეუბნებით? იყო არაჩვეულებრივი რესურსები. ეხლა მე ნაკლებად ვიცნობ უკვე ისე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს რესურსი არილევა ჩვენში ადამიანი, ვიდრე ადამიანად რჩება მასში, არის მეგობრობისა და სიყვარულის სურვილი და ეს პოლიტიკოსები ყველაფერს უკლავენ ამ ადამიანებს. იყო რესურსები კავკასიაში, რომელზედაც შესანიშნავი სამშვიდობო პოლიტიკა შეიძლება აგებულიყო. ეს არის ადამიანური
ფინანსური რესურსი, განწყობა, წესების ცოდნა, ომს თავისი წესი აქვს, ბრძოლას თავისი წესი აქვს. აი ამ წესები, ადამიანად ყოფნის წესები ესმოდა ჯერ კიდევ ხალხს. და აი ეს იყო ჩვენი ენა საერთო და ჩვენი ერთმანეთთან მისასვლელი, ხო და იყვნენ ამ პოლიტიკურ ძალებში ესეთი ხალხი, რომელიც ამისაგან იყო განძარცული. ა ვერავის ველელაპარაკებოდნენ რა. უბრალოდ კონფლიქტური ადამიანები იყვნენ, არ უნდა ემართათ, ხმოთ უნდა დამორჩილებოდი და ასეთი იყო, ავტორიტარული იყო ყველა ლიდერი მაშინდელი. ავტორი, აი ესეთ ბუნებით თავისი და ესე იგი, ნუ ბევრმა მიზეზმა მოიტანა ეს, მაგრამ ეხლა აი ამ გიორგი რუსას ეს თავზე დაგვეკცა, ხო? მანამდე 97 წელს უკვე მე და ოთარ ნოდიას შორის იყო ეს საუბარი. ეხლა კაცო, ვლაპარაკოთ, ეს ერთხმა დაინგრევა ეს საბჭოთა კავშირი. და ხო გვა გამოცდილება 1917-20 წლებშიც დაინგრა და მე რა მიიღე? აბსოლუტური მომზადებლად შეხვდი იმათ აგრესიას, ხო? ესე იგი სამ წელიწადში ვერაფერი ვერ გააკეთე. იმისათვის რომ თავი დაგეცვა და მოდი ეხლა რომ ინგრევა კიდე ეს საბჭოთა კავშირი. ეს მთელი კავკასია წაკიდებულია, რა უქნათ ხალხო, რა უნდა დაუპირისპიროთ ამას და რა გუშველება და მაშინ თქვით რომ მოდი და მე და ოთარ ნოდიასთან ჩაისახა ესა რომ მოდი დაუპირისპიროთ ამას კავკასია ჩვენი საერთო სახელი და დაიწყოთ საერთო კავკასიური მოძრაობა და კოლეგია რადგანაც კარგად დაფინანსებული ინსტიტუცია იყო ამის საშუალებას იძლეოდა და ამ დროს პარალელურად მთელი ეს თარგმნელობითი ცენტრი არის კოლექტიური წევრი საქართველოს სწავლათა მოძრაობის და მე თითქმის თანადაფუძნებელი ვარ ახლა ჟვანიასთან ერთად და შემდეგ უკვე მე და ზურაბ ჟვანია შორის ჩემს სამზარეულოში ეს ძალიან კონსპირაციულად ხდებოდა სახლში ზურა თავის სხვა მწვანეებსაც არ უშამდებდი თამას რა გვინდოდა საბოლოოდ დაიწყოთ ეს მოძრაობა ფიქრობდი თამას მაგრამ არ თქვათ, რომ ეს არის რამენაირად პოლიტიკურად აქცენტირებული. ჯერ საბჭოთა კავშირი არსებობს ისე და უშიშროების სამსახურები არიან საოცრად გააქტიურებული მთელ საბჭოთა კავშირში. და არის უბრალოდ საშიში. უბრალოდ საშიშია და მე ნახეთ რამდენი მე დაიღუპა და რამდენი პოლიტიკური მკვლელობა იყო. და ჩვენ ესე იგი ლაპარაკობთ ეს ამასობაში ხდება ისეთი რამ რომ ბაქოდან ჩამოდის ეს არის 99 წელი ბაქოდან ჩამოდის ძალიან ცნობილი თურქოლოგი გამოდიოდა ჟურნალი სარეცხე თურქოლოგია საბჭოთა თურქოლოგია და იმის რედაქტორის მოადგილე იყო ძალიან გავლენიანი კაცი აიდინ მამედოვი ჩამოდის ჩვენ თარგმნობის ცენტრში და იმასაც უნდა რომ ანალოგიური ცენტრი შექმნას ბაქოში და გამოცდილებას იზიარებს ჩვენგან. ნუ მოკლედ და ვართ ახლა ლაპარაკობთ ახლა ეგ დავცხედით და აღმოჩნდა რომ ამ კაცაც იგივე იდეა აწუხებს. და ჩვენ მოვილაპარაკეთ რომ მოდი ეგ ნელ-ნელა დავიწყოთ ამ მიმართულებით მუშაობა. მე ჩავედი ბაქოში რომ იმას დავხმარებოდი ამ თარგმნელობითი ცენტრის რაღაცა მოწყობაში. იქ გამიცანი ახალგაზრდა ოპოზიციონერები, ახალგაზრდა ინტელექტუალები, რომელიც ამ კაცის გარშემო იყვნენ შემოკრებილი, იქ უკვე ვილაპარაკეთ, რომ ჩვენ სხვა არაფერი არ გადაგვარჩენს, რაღაცნაირად ეს იდეა უნდა წამოწიოთ წინ და იდეა არა აქვთ ხალხებს, რისთვის იბრძვიან. თავზე დაიმხობენ ყველაფერს და ეს იდეა წამოწიოთ წინ, რომ მშვიდობისაკენ წარმართოთ მთელი ეს პროცესები. და ამის შემდეგ ეს არის უკვე 90 წლის თებერვალი. თბილისში ეროვნული დემოკრატიული პარტია გამოიჩინა ინიციატივა და სურსო სომხები წაკიდებული უკვე ყარაბახის ომის მძვინვარებს, რომელმაც ლახვარი ჩასცა სპარტაშორის კავკასიური ერთიანობას, შესაძლებლობას და მოიწვია სომხები ერთის ხური და მე მკითხა ვინ მოიწვიო ბაქოდანო რომ საუდიალოგი უნდა გამართოს და მე დაუსახელე ეს აიდინ მამედოვი მისი კოლეგებით და ჩამოვიდა და ეს არის პირველი შეხვედრა, რა თქმა უნდა, საქართველოს მედიატორის როლი იმ თავითვე უნდა ეკისრა და შეესრულებინა საქართველოს და ასეთ შემთხვევაში კავკასიელმა ხალხებმა უნდა ითამაშონ მედიატორის როლი და კერძო წააქალკეზონ ერთიან მეორე მხარე. და როდესაც ჩამოვიდა აი ჩვენ უკვე მოლაპარაკებული ვიყავით, რომ აი ამ დიდ იმაზე ფორუმზე შეხვდებოდა ტელევიზიები და აკეთებდით, უნდა პირველად გაეშხერებინა რომ ეს იდეა რომ
მოდი ხალხო ისთვის ვიბრძვით და მოდი აი კავკასია ჩვენი საერთო სახლი და ჩვენ ამ იდეას დავამუშავებთ და მოდი აქეთკენ ვიაროთ. Და პირველად გაჟღერდა აი ასეთი სახით ოფიციალურად და მე მედაზურა ჟონია იმ დერი ვიმუშავეთ რომ საერთოდ ხალხი როგორ დაგჭით არ ვიცი. უკვე იწყება ძალიან გააზრებული ეს მოძრაობა. ესე იგი ტექსტები შევადგინე და მე ამ ტექსტებს წერდი ხოლმე. Дорогие кавказские братья и сестры, я себе цену на это, но мере с урожаниями дам цену на хумру, и то есть, Рогурс, это хма, муцодем из хма, да, во имя гряду, с чего я спрашиваю, упадно цаля. Могрет, это мимо артвен, и когда кавказские ухалки, это миси специфики с готовали с циневит, миси бедисцени с готовали с циневит, дебота, и с церили, да шинарси, а сети, о, მოდით დავილაპარაკოთ, შევთანხმდეთ რაღაცა შევქმნათ ორგანო, რომელიც იქნება არაფორმალური კავკასიური პარლამენტი დაუშვათ და პრობლემებმა იქ მოიყაროს თავი, ინფორმაციებმა იქ მოიყაროს თავი და იქ დავილაპარაკოთ ყველაფერს და იყოს ერთგვარი საკონსულტაციო ორგანო ყველაფერისთვის. Თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა გამოძახელეთ ხოლმე ჩრდილოკავკასიაში. აი ვერ წარმოიდგენთ, ესე იგი, თითქოს ამას ველოდითო ამდენი ხანი და ამის შემდეგი იყო ეს მთელი ჩრდილოკავკასია შემოვიარეთ. ყველა დედაქალაქი, ყველა სამეცნიერო ინსტიტუტი, ადიღე, ყარაჩაი, ბალყარეთი, ყარაჩაი, ჩერქეზეთი, ყაბარდო-ბალყარეთი, ინგუშეთი, ჩეჩნეთი, ნუ სად აღარ, ბაქოში რამდენჯერ ვიყავი მე მარტო, ერევანში რა ვიცი, ნუ მიდიოდნენ და მიდიოდნენ დელეგაცია, ვინ შედიოდა დელეგაციაში? ჩვენ არ ვეკარებოდით პოლიტიკურ ძალებს, არაფორმალებს. დელეგაციაში შედიოდა ნიკო ჭავჭავაძე, ალექსანდრე ჯავახიშვილი, უფრო დიდი ადამიანები ჩვენ მაშინ არ ყავდა. ვახუშტი კოტეტიშვილი, ანუ დიდი ფილოსოფოსები, მწერლები, ისინი კავკასიოლოგები, კავკასიური ენის მცოდნეები, ანცელაძე, შენგელაია, აფხაზური ენის სპეციალისტები, ისინი და ეს დელეგაციები დადიოდნენ მთელს კავკასიაში, უზარმაზარი შრომოგამზე და ამი ძალიან სწრაფად მოხმეზებით, ძალიან სწრაფად. Да не бисмири გადაადგილება კავკასიაში უკვე სასიცოცხლო რისკი იყო და გითხრათ, იმიტომ რომ სისხლი იღურებოდა, დაურელი იყო და იყო შურისძიების სურვილები და იმიტომ ვაფრთხილებდით და ეხლაც ვაფრთხილებთ ყველას, ნებისმიერი შეჯახება კავკასიელი ხალხებისა, ვიღაცა სიცოცხლით შეიძლება დაუჭდა საკვაც უსხვათან. აი ეს არის რო არის და შევარდნა და გამოვარდნა ბანკის სისხლობა იქნება თუ აი ასეთი რაღაცები. ეს არის ძალიან საშიში კავკასია, ისეთი ფეთქებადი არის. არა მხოლოდ აქ კავკასიის ტერიტორიაზე, მთელ დიასპორაში ხალხო, მთელ დიასპორაში. ეს დიასპორა არის ყველგან, უკვე აღმოსავლეთშიც და დასავლეთშიც და ქვეყანა აღარ არის, სადღაც კავკასიური დიასპორა არ იყოს და იქაც ვრცელდება მერე ეს დაპირისპირებები, რაც წარმოიშობა ადგილზე. Ну, а ещё это амиси შედეგი იყო 1990 წლის ივნისში გამართული პირველი საერთო კავკასიური სამდღიანი კონფერენცია უნივერსიტეტის პირველ კორპუსში, სადაც ყველა იყო ჩაწვული აფხაზების გარდა. აი გიორგი, ასე ხდებოდა ეს, ასე დაიწყო ეს ყველაფერი და ეხლა რა როგორ გვასწრებს ჩვენი სინამდვილე ამ მოძრაობაზე? ამუშავდა სპეცსამსახურები, ამუშავდა მთელი ეს გაურკვეველი პოლიტიკური ძალები. ეხლა რა ხდება? ოთარ მოდიას იბარებენ წერალთა კავშირში და უპირებენ მოხსნას. როდესაც აი ესე იგი, ეს კონფერენცია ამდენი ხალხია ჩაწვული უკვე და ეს ოთარ მოდი არის გამოერთიანებელი სახელი მანამდე მთელი კავკასიის და ეხლა მეტუმეტეს. და რას საფუძვლობენ? რატო? მეტისმეტად ინტერნაციონალური არის შენი ორგანიზაცია და მართლა ეს იყო მულტიეთნიკური და მულტიკულტურული ორგანიზაცია და ენების მცოდნეები იყო საჭირო და აბა ვინ იქნებოდა ჩამოსული იმდენი უცხოელი მუშაობდა. აი ნაციონალიზმი, ესე იგი თამანგრეველი როგორ და თანაც ეს უკვე კონიუნქტურა იყო და მწერლები აყვნენ ახლა იმას გვალმაგიდას და სხვა არაფერს. კაცს სასამართლო მოუწევს კაცო. ეხლა კიდევ როგორ გასწოხობს? ამ ცოტა ხნით ადრე ეს რუსეთში იყო დიდი დაძაბულობა ამასთან დაკავშირებით. უნდა უკვე დაიწყო საპირისპირო მოძრაობები და ზვიად გამსახურდა პიკეტირება მოახდინა ლეკურის სოფლებსა და კახეთში.
ესე იგი ჩვენ მოწვეული ყავთ მთელი კავკასია, დაღესტანი და ასე შემდეგ და ეს ვიკეთებს ამას. ეს სოფლები, ეს ლეკები, დაღესტანელები იქ ცხოვრობენ, რა ვიცი მე, რამდენი საუკუნეა. Да, არიან ინტეგრირებულები, ეს სიტყვაც კი მეჯამრება უკვე იმედება. მოკლედ, შირომენა ცხოვრობენ, კაცო. არის სოფელი თივი, ყველაზე დიდი სოფელი მათი. ხო და კავკასიელი ხალხია, იქ მე დამეგობრებულები არიან, მე ხომ ერუშვილის мама, რომელიც იგაჭავჭოძის ის იყო მუზეუმის დირექტორი, შესანიშნავი ინტელიგენტი პოეტი კაცი იო ბეროშვილი. ნახელმი რომელმაც მათმაკიცობა ყველაფერი აკავშირებს ერთმანეთთან საოცარი ის არის ეს კავკასიელთა ერთობა და პიკეტი გაუკეთა შუა ზაფხულში ივნისის თვეში და წყალსა თუ სარეწყვის კაცო რატო ეს წარი თაკეთან ქართ საქართველოს ქართველებისთვის არისო ეს ამაზე გასპასუხობენ კაცო ას ასეთი როგორ შეიძლება ასეთ მოტყუება და სიმამრის გადათავა და მოგჭრეს თავი შეიძლება წარმატებული არ მიაწოდო კაცო ამ სოფლებს რომელთანაც არ აქვს პრობლემა და ისეთი შეულაწყოფილიათ გრძნობენ თავს ისე მოგჭრა თავი და მოხდა ასეთი რამე რომ ერთ-ერთი ხო არლენი აიტაცა დიჟურმა კავღამ საერთოდ ხალხის გაგიჟება ძალიან ადვილია ხალხო და ეს არის ძალიან საშიში ეს ფაშიზმი, ნაციონალიზმი, აი ეს ცეცხლი დავარდება და გადაგუბავს ტვინებს. ერთ-ერთმა ჩვეულებრივ რომ მანამდე რომ ნორმალური იყო კაცმა, გამოიღო პაპამისის თოფი და იარაღდება და მიდის იპიკეთში. ცოლი ფერმცი მე ხო კაცო ხო არ გაგიჟდი, რაგივა დარჩი სახლში, სად მიდიხარ ეგ თოფიდან სერტერდებიდან გამოიღო საიდან გაწევებიდან. ამ ჭიდაობაში რომ ცოლი ფეხმძიმე არ უშვებს ქმარს, თოფი გაუვარდა ცოლი მოკლა. აი ასეთი ცოდვიანი იყო და სისხლში ამოსული ეს ყველაფერი. და დაღეს უყურეთ რა ხდება. ხო უცბად გაჩნდა ეს ისა, ხო ცეცხლი აქა. ყველაზე პროქართული პოზიცია ჰქონდა დაღესტანს. იქამდე რომ იქ რომ მიდიოდა ინტელექტუალურ წრეებში საუბარი, აი ხა რომ ინგრევა საბჭოთა კავშირი ჩვენ რა გქნათ? სერიოზულად მუსირებდა აზრს საქართველოს შეუერთდეთ. სერიოზულად მუსირებდა აზრს. უყურეთ რა ხდება, გაჩნდა აქ ცეცხლი. უცბა თითქოს ამას ელოდება მთელი მახაჩკალაში უზარმაზარი ანტიქართული საპროტესტო მიტინგები დაიწყო. და ისეთი ფორმები მიიღო ამან რეჟიმს, როგორ ვარ დაკავშირებული. ჩვენი ცხვარი, ხო, რომელსაც აძოვებენ აქ, შემოდგომით გადაყავდათ ტრადიციულად ყიზლარის საძოვრებზე დაღესტანში. და ასე იყო ასე მიმოსვლა და ერთმანეთთან კავშირი. ეს რო დაიწყო საპროტესტო აბები დაღესტანში, ჩაიკეტა ყიზლარის საძოვრები. ეს ცხვარი ამდენი დარჩა საქართველოში. ადგნენ და ვიღაცა წებსებმა ეს წურის ნაწილი მიურეკეს ზიად გამსახოდნეს ლარსის ხუჩას. გააგიჟდებს წებსები. ხო და ესე იგი, ვაი დიდი უბედურებით აქეთ იქით მერე რა მოხდა როგორ მოხდა და ჩვენ ვფიქრობდით რომ დაღესტნიდან აღარავინ აღარ ჩამოვიდა და ცოტა ხნით დაგრესდება ეს ამბავი. მაგრამ იმ ხალხს აღმოაჩნდა იმდენი შეგნება რომ 22 კაცი ჩამოვიდა მაღალი რანგის მეცნიერები და ასეთი ხალხი და აი სამდღიან კონფერენციაზე ყველაფერზე დილაპარაკეთ, რომ რა ვქნათ, იქ დაღესტანში გაგიჟდა ხალხი, ყველგან ეს ნაციონალისტები არიან, ყველგან ეს ხალხი, ვინ ვის ემსახურება, ვინ რა დავალებას ასრულებს არც არ გადავწყვიტეთ და იმ კონფერენციაზე ჩვენ შევქმნენი და ძალიან სერიოზული წესვლა იყო ეს და კავკასიის ეკოლოგიური საბჭო. და თანაც სულისულად წარმოებდა, აი მე მაშინდელ იმას გაჩვენებ, ნახეთ როგორ მუშაობდი. გარკვეულსა ინტერნეტი არ იყო, მობილური არ იყო. წარმოვიდგინეთ, კომპიუტერი არ იყო. ესე იგი, ეს არის მანქანაზე ნაბეჭდი, მაშინდელი მასალები და სულისულად მიდიოდა, იმიტომ რომ კავკასიის გამაერთიანებელი ენა არის რუსული იყო და ეხლაც რუსულ სკოლებში საუბრობენ ჩრდილოკავკასიელები და ის რომ საქართველოში რუსული დაივიწყეს ძალიან ართულებს ურთიერთობას კავკასიის ხალხებთან. ხო და მოკლედ შევქმნიდან საუკეთესო ეკოლოგები და მისი თავმჯდომარე თავ ავირჩიეთ ჩეჩენი
ეკოლოგი, ფიზიკა-მათემატიკის დოქტორი იყო თუ კანდიდატი, რამზად გოიტემირევი 46 გამოგონება ჰქონდა უნიჭიერესი დაბადებით ეკოლოგი და ბუნების დამცველი კაცი. და საინტერესო ისაა, რომ მწვანეთა მოძრაობები იმ პერიოდში არსებობდა მხოლოდ საქართველოში, ჩეჩნეთში და აზერბაიჯანში. სხვაგან არა, ამიტომ ესენი ძალიან აქტიურები იყვნენ აი ამ მთელ მოძრაობაში და ეკოლოგიას წინ იმიტომ წევდით ჩვენ, რომ ველაზე მეტად აერთიანებს ადამიანებს, დამიჯერეთ თუ ის ესმის ის ეკოლოგიის იდეა, იმიტომ მის სიცოცხლეს და მის შვილის სიცოცხლეს ეხება საქმე. და იყო ლაპარაკი არამარტო ბუნების ეკოლოგიაზე, არამედ სულის, ადამიანის ეკოლოგიაზე, კავკასიური კულტურის, ადამიანების და მთელი იმ სიმდიდრის გადარჩენაზე, რაც კავკასიელმა ხალხებმა მოიტანეს. აი, მე ვფიქრობდი ბოლო პერიოდში, ანუ იმ პერიოდის მე ვერ ვიხსენებ ესეც ლოზონგებს თუ ამოსაზრებებს, მაგრამ უფრო მოგვიანებით ძალიან ხშირად გამიგია ესეთი აზრი, რომ ქართველები, ანუ საქართველო, სომხეთიც, მაგრამ ქართული პოზიციები საქართველოზე იყო, კულტურული სხვაობა უფრო მეტია ჩრდილოკავკასიის ხალხებთან, ვიდრე ერთობა და თანხმეტა. ანუ ჩვენ ცივილიზაციის სხვა საფეხურზე ვიმყოფებით. და შესაბამისად მათთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აქ არის ლაპარაკი აი მოდერნიზაციის პროექტზე, ლაპარაკი არის აა სამართალის ნობიერება, სახელმწიფო ინსტიტუტების წინწამწევა და ასე შემდეგ, ხოლო ჩრდილოკავკასიაში არის ადათი ტრადიციული ყოფა. და მე როგორც აი ამ წიგნიდანაც მიხსენ და მე შეხვედრები მოგონებებიდანაც მეხსიერებიდანაც, მაგრამ აქ ციგში ცხაზი ესმება სწორედ ადათით დაკავშირებას. აი, როდესაც ნალჩიკში არის შეხვედრა და იქმნება უკვე ჩრდილოკავკასიის მთის ხალხთა კონფედერაცია, რომელიც პრინციპში მეც მახსოვს, ეს იყო საკმაოდ ანტიქართული მაგიტომ. აი, იქ თქვენ ჩადიხართ და ელაპარაკებით სოფლის უხუცესებს, უხუცესთა საბჭოს მიმართავთ, ანუ ისევ ტრადიციული ადათით ყველაზე ავტორიტეტულ ფიგურებს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ დროს უკვე არის მეორე პროექტი, რომელიც ჩდება, აი მაგალითად იგივე აფხაზეთის დელეგაციიდან და მას სათავეში აიდგილა რა აფხაზური სახალხო ფრონტი, რომელსაც სათავეში უდგას სერგეი შამბა, სხვაჩვენს ასევე თბილისში განათლება მიღებული და ქართულად მეტყველი და ასე შემდეგ. და ისინი საბოტაჟს უწყობენ თქვენ მოძრაობას და საპირისპირო ძლიერდება. კი, არა მხოლოდ ეს. ესე იგი, ზუსტად ჩვენი მოძრაობის საწინააღმდეგო იყო მთის ხალხთა ასამბლეა, მთელ ხალხთა ასამბლეა, რომელიც პირველი ყრილობა მათი სოხუმში ჩატარდა. ეს იყო აფხაზების ინიციატივა სხვა და ისი მოსკოვის, რა თქმა უნდა, ეს იყო წმინდაც კრემლის ორგანიზაცია. მაგრამ აი რა უნდა იცოდეთ საერთოდ, ახლა თუ ახალგაზრდები ამ მიმართულებით გააგრძელებთ მუშაობას, შეიძლება კრებმა შექმნას ასეთი დიდი გაერთიანება, მთელ ხალხთა ასამბლეა. მაგრამ მისმა წევრებმა, რიგითმა წევრებმა არ იცოდნენ, რისთვის არის შექმნილი. იმათ ეგონოთ, რომ თავიანთი პრობლემების გადასაწყვეტად არის შექმნილი, სულიად გულუბრყვილოდ გულწრფელად იყოს იმისი წევრი, სულ არ იყოს საქართველოსთან დაპირისპირებული. ძალიან საშიში ორგანიზაცია იყო. ეს იყო იმისთვის, რომ მომხდარიყო აბსოლუტური იზოლაცია საქართველოს. ბლოკირება მთლიანად ჩრდილოკავკასიასა და საქართველოს შორის სამუდამოდ გაჩენილი იყო უბსკროლი. ამისთვის იყო შექმნილი ეს ორგანიზაცია. გაერთიანება. მაგრამ მისი ხელმძღვანელი იყო შანიბოვი გარკვეულ დროს და ეხლა იქ შედიოდნენ ჩვეულებრივი კავკასიელები, ამას ხმამაღლა კი არ ამბობდნენ. უნდა ვიცოდეთ, რომ მიზანი ხმამაღლა არ ითქმება არასდროს. იმ ხალხებმა არ იცოდნენ, იმათ ეგონათ, რომ საკუთარი პრობლემების მოსაგვარებლად იქმნება და ეს პრობლემები ეკონომიკური, დემოგრაფიული, ეკოლოგიური ყოველთვის ქვეყნის იყო ახალ ჩრდილოკავკასიაში და ეს რაღაცებს მართლა აგვარებდა. მაგრამ იმიტომ რომ ის გადაეფარა სინამდვილეში რა უნდა და რისთვის არის, ხო? ხო და ეხლა სერგეი შამბა, სხვათა შორის, სერგეი შამბა საკმაოდ გონიერი ადამიანი იყო მაშინ, მე რო ვიცნობდი.
მასთან ლაპარაკი შეიძლებოდა. მასთან შეიძლებოდა ძალიან კონსტრუქციული ლაპარაკი, აქედან არ იყო დამლაპარაკებელი არავინ. გესმით თქვენ, რა სითხოვდნენ ახლა იმ ეტაპზე აფხაზები რა სითხოვდნენ? იმ ეტაპზე ითხოვდნენ, რომ ესე იგი კონდეს სუვერენული აფხაზი, რაღაცა გამოცხადება ხო იყო ეს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა, რომ დარქმეოდა აფხაზეთის რა ვიცი მე სუვერენული რესპუბლიკა. სიტყვების თამაში იყო რეალურად, თორემ იმ ავტონომიაშიც ახლა მაგათ არავინ არ ხრჩობდა, გარდა იმისა, რომ ეს მექთამეობა და კორუფცია იყო და რა თქმა უნდა ახლა მთელი ფული აქეთ მოდიოდა თბილისში. და მე აქედან მოსკოვში. აი ეს იყო საბჭოთა ისა, ხო? ხო და ესე იგი დაეთანხმებოდა ჭკვიანი ადამიანი. კი ბატონო, იყოს როგორც ჩვენ შემადგენლობაში დარჩიდა ახლა რაც გინდა დაირქვია სახელად, ხო? და ამ ეტაპზე ისეთი საშინელი რეაქცია იყო საქართველოს, რომ გავწყვეტავთ ყველას, ერთი სტადიონი ხალხია, როგორ თუ ეგ მოინდომეს, როგორ თუ უნივერსიტეტი მოინდომეს. გახსოვთ პირველი, თუ გახსოვთ გიორგი, საშინელი ამბები ატყდა თბილისში ჯერ კიდე შევარდაძის დროს, საბჭოთა დროს, იმიტომ რომ აფხაზეთმა მოითხოვა, რომ უნივერსიტეტი გამიხსენითო. ახლა რატო არ უნდა იყოს უნივერსიტეტი? ახლა დღე ამის ყველა უბანში გაიხსნა უნივერსიტეტი ბოლოს თბილისში და ახლა აფხაზეთი პირიქით შენ უნდა იყო დაინტერესებული, გახსენი უნივერსიტეტი, კაცო, იმას რა სახვეწინებს? საერთოდ შენ რატო არ მოგდის თავში მაგალითად, ხო? მიუხედავად ეს უმეტესობა ქართველია და უმეტესობა ქართველია იმ უნივერსიტეტშიც. ყველაფერზე იყო საშინელი რეაქცია თბილისიდან. მე ეს აღწერილი მაქვს ფათაშოვის ჩემს რომანში პირველი ორი წერა და ყველა სხვა. და ვისაც აინტერესებს ეს პერიოდი წაიკითხო, სწორედ ეგ აზრია. პირველი ორი წერა და იმ წერაში ტრიალი მთელი ქვეყნის და ასე იტრიალებს ეს ქვეყანა, თუ ეს არ შეიცვალა მთლიანად აზროვნება. ერთი სიტყვით დამოპარაგებელი არავინ არ იყო და ეს მერე გაღრმავდა და გაღრმავდა. მე სუვერენული კი არა, საერთოდ არაფერი აღარ უნდოდა ბოლოს უკვე, როცა სისხლი დაიღვარა და იქამდე არ უნდა მეგეყვანა ეს ამბა. ერთი სიტყვით ეს მთელ ხალხთა ასამბლეა იყო ჩვენს წინააღმდეგ მომართული ძალიან საშიში ორგანიზაცია. და ხო გითხარით ახლა, იქ წევრებმა არ იციან რისთვის ხდება. და ბევრს მე ვიცნობ უკვე ჩეჩნებს და ინგუშებს, რომლებიც იქაც შევიდნენ, იმიტომ რომ ვერ ხვდებიან რისთვის არის. და საშინელი კონტროლით მოსკოვის კაგებეს და მე უთხარი ზურაბ ჟვარიას. იცი რა მეთქი? მე წავალ ახლა იქ მეთქი, პირდაპირ ჩავალ და დაველაპარაკები შარიპოვს. ხო და ისა მეთქი და საერთოდ კიდევ მეორე რჩევა. პირდაპირ დაელაპარაკეთ ყველას. არ გინდათ არამეთ არის სხვა ის შუამავალი აქედან იქედან პირდაპირ დაელაპარაკე და კითხე რა გინდა. რა გინდა ხო? ხო და კაი მარტო ხო ვერ გაგიშმოს რა შემიცა და გამომაყოლა თამარუჯუხუ ჩემი კოლეგა იმ თარგმნილობითი კოლეგიიდან ჩერქეზი ქალბატონი რომელსაც ბევრი ისყავს ანავსო მეგობრები ახალ ჩრდილოკავკასი და მისი მეუღლე მე ხო ბეროში და კახა ჩიტაია გაფოქმობდი ამ ჩიტაიების ხაზით ამ დროს ესე იგი პანტაპონდით ხალხს კლავენ უკვე ისა და თავად ეგითა და მსუბუქი მანქან წავედით ნალჩიკში მაგრამ საოცარი ის იყო რომ ჩვენმა ნალჩიკებმა მეგობრებმა ბალყარელებმა ძალიან კარგი ხალხია ეს თურქმენოვანი ხალხია ეს ბალყარელებია და კიდე ვიქაურმა ნუ ესე იგი ყაბარდოელებმა კაცო იმათ არ იციან რომ რაღაცა იმართება უზარმაზარი გრანდიოზული კავკასიური შეხვედრა იქვე ნალჩიკში აბსოლუტურად გაუფრთხილებად გამოვცხადი და იცით რა მოხდა აი შოკი აი რაღაც მონსტრი რო დაინახო ჩემს დანახვაზე ესე იგი საშინელობა მოხდა და ესე იგი ატყდა მთელი ამბავი ნუ დავცხედით ახლა თან ჩართული გვაქვს დიქტოფონი ჩავთაში ესე იგი მაშინ ეს დიქტოფონიც იყო პრობლემა შევედით ახლა დავინახე სერგეის მივესალმე სერგეი იმ პერიოდში პატივცემდა ძალიან და ერთმანეთს შამბა ხო და როგორ ხარ შეიძლება რაღაცა ჩამოვედით და ვილაპარაკოთ აქეთ იქით და ეხლა რომ გაიგეს იქეთ ჩეჩნებმა ინგუშებმა რომ საქართველოდან ჩამოვიდა დელეგაცია თან ქალი ხელმძღვანელობს აბა სასწრაფოდ პრეზიდიუმში აიყვანეთ ჩემზე იძახიან და პრეზიდიუმში ის საქართველოს ყველა მტერი ოზგანი ჩოჩიები შავი ბობი ჩოჩილები აბა ეს ოსური ნაციონალისტი ის ხელმძღვანელია ოზგანის აშინელი ანტიქართველი აფხაზი რაღაცა დიდი თანამდებობის პატრონია
რაიკომის დივანი იყო. იქშა მოკლედ აი სრული ის არის რა და თანაც აქ უკვე აქ ესე ეს არის გონი ოქტომბერი და აქ უკვე ყველგან გამარჯვებული არის ყველა მაკი და კაცო. ესე იგი შეუძლიათ საქართველოში აღარ შეგვიშვენ უკან აღარ დაგვინახონ ამ ხალხში. ეხლა ხომ რა მოხსნა ყველას ისთვის ხარ ჩავოსე. აბხაზური დელეგაციას აღმოაჩნდა იმდენად არ აღმოაჩნდა ესე იგი სათანადო ღირსება და დაიწყეს ყვირილი და ჩუბი რომ არც ერთ შემთხვევაში არ აუშვათ პრეზიდიუმში. როგორ თუ არ აუშვათ თუ ახლა ნალჩიკელებმა თქო თქვენ მიგეკითხებათ ჩამოსულები ხართ აქ თავსაკუჭრითო ხალხი ჩამოვიდა საქართველოსთან სტუმრად აი რატომ გეუბნებით რა ერთი ჩასვით სულ დავშავეთ კიდევა მის ასამბლეა. ესე იგი წაეკიდეთ ერთმანეთს ამში არის ისინი ამიმკო ჩემი პუსკა. ეს რა ვინახერ თქვენ საერთოდ აქ ჩამოყოდით და ჩაჭდები წამოხდით დავსაკჭვით ადათი წესი ქალი რაღაცა ატყდა და მთელი ამბავი და ბოლეს და ბოლეს მაინც აღიყვანეს და დავსვეს იმ შუაგულში. მე ამ დროს მაქვს მიმართვა რომ უნდა წამიკითხო მიმართვა გასო აგერ ამაკ ეს მიმართვა ხო და რომ ესე იგი მიმართვა არის მწანეთა მოძრაობიდან და კავკასიური მოძრაობიდან რა მეგობრებო გასო ერთი პრობლემა მაქვს ეს კავკასია გვექცევა თავზე. რატო ხარ თქვენ ცალკე ჩვენ ცალკე გავერთიანდეთ და ერთად ვიმუშაოთ. ეხლა რა უნდა გითხრათ ამას, ხო? ეხლა არ უნდა თქვენ სიტყვა თქვა. ბოლოს და ბოლოს მომწეს ეს სიტყვა და ნუ ეხლა მე ხო ვიცი ამათი ემოციები და მე ვთხარი მოგესალმებით მეთქი, აი ქალი ჩამოვედი მეთქი, მშვიდობის დესპანი ვარ მეთქი, ამ ხელა კავკასიონი გადმოვლა ხე მეთქი და თქვენთან ჩამოვედი, მინდა გადაგეხო ყველას გითხრათ რომ ვიყარხართ აქეთ იქით და ეს რა ხდება მეთქი რა მომხდა რამასობაში ამ კავკასიას ვეღარ აღწნულ მეთქი გასო ეს რა ხდება მაგრამ ალბათ გაივლის მეთქი ეს არ პანუ ხდება ხდება არ უნდა გაიგოს თავი არ უნდა მოგოჭრას მეთქი მე ვთქარი ესეთი ამბები ხო და მოკლედ მის ატყდა ტაშის გრიალი ხო გეუბნებთ არიციან რისთვის იქ რისთვის ქმნის ეს სამსახურები რაღაც გაერთიანოს ტაშის გრიალი მთელი ამბავი აქეთ იქით მე ეს აფხაზებმა და ერთად გამოაცხადეს აფხაზეთის დამოუკიდებლობა. აი ხა ისიც არისმით ამათ რაში საქმე. ვერ ერკვევიან შენს პრობლემებში, შენ გონია რომ ქვეყანამიცის ისე როგორც ჩენიც. იმათ გონიათ რომ ეს არ არის საქართველოს წინა ამდე. ნუ აფხაზებმა გამოაცხადეს და ადგეს ტაში დაუკრეს ამას ადგა მთელი ხალხი. მე გამოაცხადა სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობას კიდე ტაშს უკრა და მე არავდექი. არამდეკი ხო და აიო არადგა ეგო. ეხლა ამაზე დაიწყო ჭუბე. ეხლა იმა თქვა ადათი არ ითვალისწინებს ქალის ადგომაში მიჭჭე. აი ეს უბედური. მე ვთხარ, იცით რა მეთქი, ეხლა მე თქვენ სერიოზულად გეტყვით მეთქი. იცით რა თქვა არამდეკი? მე თქვი ასეთ გამოცხადებულ თავისუფლებას მე არ ცნობა პატერს არ ცნობ მეთქი. საქართველოს ზურგს უკა მოწყვეთ თმის პრობლემებს. ეს მოიტან სისხლის ხორას და უბედურებას. იმიტომ შევქმნით ჩვენ საერთო კავკასიური მოძრაობა, რომ ყველამ ერთად დავილაპარაკოთ ჩვენ პრობლემებს და განვიხილოთ. და ასე და ისე, მოკლედ ერთი სიტყვით, ძალიან კარგად ვიცი მეთქი, რაც ხდება ოსეთში, რაც მოხდა და იმ ძალის ოპოზიციაში ვარ მეთქი. ეხლა ის ძალა სამშობლოში მებრძვის, ჩამოვიდა თქვენ აქ მებრძვით მეთქი, რა ქნა მეთქი, რა გამოკეთო, სად წავიდე? ჩემი მეგობრებიც ესე არიან. ძალიან კარგად ვიცი რაც მოხდა აფხაზეთში და მაგის წინააღმდეგ ვიბრძოდი და მტრადა ვარ გამოცხადებული გიორგი შენსკი იცი. ხან არძიბას და იდაშვილიაო აბობდო, ხან მამიდაშვილიაო, ხან ლეკიაო, ხან ტატარიაო, ხან მესხიაო მარმადიანიო. აქ სხვანაირად არის მოკლედ და ნუ ეს ამან ისე მოქმედა მე იმ ხალხზე რომ ლამის ეს აფხაზები გააძევეს იქედან. ერთი სიტყვით ლამის ხალ ჩართული მასში გადაიზარდა და ეს აღლვეული და მოფოქრებული დამტოვა ყველაფერი და მე ვთქვი მე ჩვენს იმას მიხვდი რომ ჩაიწერე შანებოვის ლაპარაკი მეთქი და რას რა უნდა მეთქი ჩაწერე შანებოვი ჩაწერე ოსგანი ამ დიქტოფონზე და ჩვეულებრივი ჩეჩნები და ისინი ჩაწერე რას ფიქრობენ რა უნდა ჩაწერეს და აქ იყო ნათქვამი ასეთი რა თუ იქნება ომი აფხაზებსა და ქართველებს შორის ჩვენ იძულებული ვიქნებით აფხაზების მხარე დავიჭიროთ არ მალავდა ამას არავინ ეს იყო ცნობილი მე ეს ჩანაწერები ყველაფერი მოვაგროვე ჩამოვედი ვის აინტერესებს საერთოდ გავაფრთხილე ვიღაცა რა ვიცი პოლიტიკოსები აქ არაფერი ნუ
მოკლედ ღრმავდებოდა ეს კონფლიქტი, ესე იგი მე როგორ მილიცია შეუშვეს იმაში მოცხინვალში და იმ ქართულმა მილიციამ საშინათ მოიქცა და საშინელი სასტიკები ჩაიდინა და ну, მოკლედ ისე იყო არეული ყველაფერი, რომ რა ვიცი, რა გითხრათ, მაგრამ ის ასამბლეა აირია და დაირია, ეს ფაქტია. უკვე ხალხმა გაიგო იქ დელიგი რაღაცები, რომ ასე ესე იგი ასე არაფერი არ გამოვა. ასე არაფერი არ გამოვა. აი კიდე ორი თემაც მინდა მოასწროთ, რომ კიდე აუდიტორიასთან დაგჭეს კითხვა პასუხის დრო. ვარ აუცილებელი მგონი ეს ორი კითხვა. მოგეთ ახლა დავსვამ ორ კითხვას. პირველი ეხება აი დღეს ძალიან ხშირად როდესაც არის საერთო კავკასიურ სამხედრო და საერთო კავკასიურ პოლიტიკაზე, ეს პოლიტიკა ასოცირდება ზუსტად გამოცხადებასთან. რამდენადაც მე თვითონაც ანუ თბილისის სამხედრო გადატრიალების შემდეგ ის ჯერ სომხეთში შემდგომში კი გადადის გროზნოში და ჯოხართუდაევთან ერთად არის ის და ფაქტობრივად ცელიბისის დარჩენილი ცხოვრების ნაწილი უკავშირდება ჩეჩნეთს და ჩრდილო კავკასიას და მეორე არის 14 აგვისტო 1992 წელი აფხაზეთში ომის დაწყება. აი ამ ორ თემასაც რო შევეხოთ და მე გადავიდეთ. მე გეტყვით მაგაზე, რა ხდება. როდესაც ჩვენ საერთო კავკასიური მოძრაობა წამოვიწყებთ, ამ მოძრაობას ყველგან ებრძოდნენ. მათ შორის ყველა ქვეყანაში ადგილობრივი ძალებიც. ჩვენ გვებრძოდა სწორედ რეალურ ამსახურთი. აი თქო ხო ახლა დაიჯერეთ არ იცით ეს ისტორია და იმიტომ როგორ ესე იგი ამას ეკითხებოდნენ აი ინტერვიუ არსებობს მისი და ჟურნალ აგანიოკში არსებობს ინტერვიუ მასთან. რა სიტყვით საერთო კავკასიურ მოძრაობაზე კავკასია ჩვენი საერთო სახლი, სადაც ის პასუხობს. ეს დემაგოგია იმ ბალტავნია. ესე იგი, ასე პასუხობს. როგორც კი პრეზიდენტი გახდა, მაშინ მისცა ინტერვიუ, რომ იმავე დღეს მისცა ინტერვიუ, რომ ეს არის მოსკოვის შემოგდებული იდეა და მანამდეც ამას ამბობდა. ეს არის კრემლის შემოგდებული იდეა. იდეა რატო უნდა ყოფილიყო კრემლის ინტერესებში კავკასიელ ხალხთა გაერთიანება, ესე იგი ეს სხვა საქმეა, მაგრამ შემდეგ რა ხდება? იმიტომ რომ საერთოდ ჩვენ ძალიან ახლო მეგობრები ვიყავით, ესეც მინდა იცოდეთ და საბჭოთა პერიოდის განმავლობაში ძალიან ანტიკომუნისტური აქტივობები გვახასიათებდა. მე და ზვიად გამსახურდიას და სულ ერთმანეთის მხარდამჭერები და თანამებრძოლები ვიყავით იმ პერიოდში, აი საბჭოთა პერიოდს რაც ეხება, მაგრამ მე გამსხვდა მისი ასე ვთქვათ პოლიტიკური ლიდერობის პერიოდში, მე მას დაუპირისპირდი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩემთვის იყო მიუღებელი. აი კულტურას და ეკოლოგიას რაც შეეხება, განათლებული კაცი იყო და ეს ძალიან კარგად ესმოდა ეს სფეროები. პოლიტიკას რაც შეეხება, არ იყო პოლიტიკოსი კაცო, თავისი პირადი ხასიათები გადაგონდა ყველაზე ახლა. მერიტანდა განსხვავებულ აზრს და როგორ უნდა ყოფილიყო ეს პოლიტიკოსი. მოკლედ, აი რატომ მიმართა მე ეს მე გამსახურდა. ზუსტად გამსახურდა 9 წლის შემდეგ მისი პრეზიდენტობიდან. 9 საქართველოს პირისპირდება და უკვე უზარმაზარი ის ჰქონდა. არამარტო პოლიტიკური პარტიები, ოპოზიცია, ინტელიგენცია ყოველთვის. აი ამ რატომ ნაციონალიზმის გამო რაც გააჩაღა წერილებით შეგეძლიათ ნახოთ მახსოვს კოტე მახარაძის წერილი იყო გააჩერეთ იმიტომ რომ აფეთქდა აზერბაიჯანში აზერბაიჯანული კომპაქტური მოსახლეობა აფეთქდა სომხური აფეთქდა ოსეთში აფეთქდა იმაში მესხები აფხაზები სულ ყველაფერი და ამის გამო დაუპირისპირდება საზოგადოება და ამის გამო იყო ეს დაპირისპირება მაგრამ ჩვენ და ჩემი ასე იგი მე ვეკუთვნოდი მაინც ახალო სამეცნიერო შემოქმედებით წრეებს და ვეკუთვნოდი ამ პოლიტიკოსებს. ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი იყო სამხედრო გადატრიალება და ძალით ხელისუფლების დამხობა. კი ბატონო, იყავი ოპოზიცია და აკრიტიკე და რაღაცა ეგარი შემოვალეობა, მაგრამ ეს იყო დამშობელი. ეს გააკეთა მისივე გვარდიამ, მისივე მოყვანილმა ხალხმა, ნურარის მოაბრალებელ კიტოვანმა და სიგუამ. ეს შიგნით ყავდა მაგას ეს ძალები რომელსაც დაამხეს და მაგასაც ვაკრიტიკებდით კაცო რა უნდა კეტოვანს გვარდიის ხელმძღვანელა წერაკითხვა ადამიანი არისო და რა არის ეს როგორ შეიძლება ასეთი ადამიანი მოიყვანოდა იყო საბჭოთა კავშირის თავდაცვის მინისტრის ახლო ახანაგი ამხანაგი და ახლოები პირი მასთან ეს კიტოვანი ეხა რატომ მოყავს ეს გვარდიის იმათ არის არის ცივი ესე მოხდება მე
და მე როდესაც ოპოზიცია გაუჩნდა დიდი მან გადაწყვიტა მოემხრო ჩრდილო კავკასია და ამით გაეძლიერებინა თავისი პოზიცია ოღონდ ხოლმე ჩეჩნები და იგუში დაცვაში აიყვანა ჩეჩნები და აი ესე ჩართო მერე წამოიწყო ეს რომ კავკასია ჩვენი საერთო სახლი გავკასია ჩვენი იდეა უბრალოდ ოღონდ უნდა გამოყენებული ყოფილიყო ვიწრო პოლიტიკური მიზნებისათვის რამაც მოახდინა დისკრედიტაცია საბოლოოდ 1992 წლის 14 აგვისტო საქართველოს სახელმწიფო საბჭო, ანუ ასე ვთქვათ, დროებითი პარლამენტის სუროგატი, ეს არის არჩეული ორგანო, ეს იყო სუროგატული ორგანო, სახელმწიფო გადატრიალების შემდეგ მოსული და ასე ვთქვათ, დანიშნული ხალხით, მოწვეული ხალხით, და ეს ორგანო მხარს უჭერს რომელშიც გაერთიანებული იყვნენ არამარტო პოლიტიკოსები და პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, სკურაცი შემოქმედებითი კავშირი, მწერლები, ხელოვანები, მეცნიერები. ეს იყო გამომავალი მდგომარეობა. მომხრე იყო სამხედრო, დიდი ნაწილი კი არა, ჩემი მეხსიერება რამდენადაც ხდება, ფაქტობრივად ერთხმად მიდიოდა მხარდაჭერა 14 აგვისტოსი, ანუ აფხაზეთში ჯარების შეყვანის და იქნებ აი ეს გავიხსენოთ ვერ მე გეტყვით ახლა რა ვკომანდო იყო ასეთი გამოკითხვა რაღაცა ტელე გამოკითხვა როგორ უნდა გადაწყდეს აფხაზეთის პრობლემა სადაც დაახლოებით 14-მა პარტიამ თქვა რომ ჯარები უნდა შეყვანოთ ამას დაუმოყვეთ კარგად ჯერ სახელმწიფო საბჭო და შევარდნაძე ერთია მაგრამ ესენი არიან პოლიტიკური პარტიები და არა ესენი რა სახა არიან 14-მა პარტიამ თუ არ მეცდება, ფაქტობრივად ყველა თქვა, რომ ცირა ჯარების შეყვანა აფხაზეთში არის პრობლემის გადაჭრის გზა. ეხლა რატომ გიქურთ მე რომ სახელმწიფო საბჭო იმ გადაწყვეტილებას მიიღებს, როცა ეს ფაქტობრივად შემოწმება იყო განწყობის. განწყობა მილიტარისტული იყო. და მე იქ რო ჩავიწერე, ხო გახსოვთ რო გითხარით ჩრდილო კავკასიაში 90-ს რო ჩავიწერე ეს განწყობები და ვიცოდი და ხშირად ვიყავი სოფლში და რა მოხდებოდა ამას მე მიმიწვია სახელმწიფო საბჭოში კომისიის თავმჯდომარედ იმ კომისიისა რომლის თავმჯდომარეობაზეც ჩემს მეტი არავინ არ დათანხმდებოდა ეს იყო დეპორტირებული მესხების კომისია ყველა გაწავდა და თანხავდა იმიტომ რომ არავის არ უნდა და მაგ ხალხის მიღება და მე ვიცავდი ჩემს თანამებრძოლებთან ერთად მათ მიფლებებს ხო და როგორც კი მიიწვიეს სახელმწიფო საბჭოში მე შეხვდა შევარდნაძე პირველად მაშინ ნახე ცოცხალი შევარდნაძე ხო და უთხარი ბატონო ელუა მე მინდა რაღაც გითხრათ მეთქი და თუ შეიძლება ცალკე შეგხვდებით მიუტანე ეს კასეტო და მე უთხარი არ შეიძლება ერთი თვის გასროლაც კი აფხაზეთში არ დაგავიწყდეთ თეჩილო კავკასია მოვლილი მაქვს უმაგათთან კავშირი თეჩილო კავკასია ჩაერთობა არა მხოლოდ ეგენი კავკასიური დიასპორა ჩაერთობა და ჩაერთვება ამ ომში და ისედაც ეგეც რო არ იყოს არაფრით ერთი ტყვია არ გაისროლოთ აფხაზეთში და დაუტოვე ეს მე რამდენიმე ხნის შემდეგ ეს ჩემი კასეტები უკან წავიღე ხო და მე თვითონ სახელმწიფო საბჭოში ვარ და კატეგორიული წინააღმდეგი ვარ მარტო მე და ნიკო ჭავჭავაძე რომ არ შეიძლება იქ შესვლა ამას უკვე მოხდა ისე რომ მე დამჭირდა გერმანიაში გადაფრენა და კი მითხრა შევარდნაძე ძალიან გასაგებია რა თქმა უნდა ეს არ უნდა მოხდეს მაგრამ ამ დროს ხო შიდაომებია ხო ეს ესე იგი ზვიადის მომხრეთა რემანტ შეიძლება ყველგან იქ ფეთქდება იქ ბრძოლა იქ რკინიგზა დაკავებულია აფხაზეთის რკინიგზა მიზეზი საბაბი რა გახდა იქა რომ რკინიგზა უნდა დაეცვა და გაეთავისუფლებინათ ერთობლივი ძალებით აი ამ ხალხისაგან რომელიც რემანშისაკენ მოუწოდებდა ხო და მე ვარ ბერლინში და ტელევიზორი მოჩართა რას ხედავ კაცო არაცხადებენ რომ საქართველო შეტევა განახორციელა აფხაზეთზე და ჯარები შეიყვანა
ესე კიდე ხომ გავიჟდით ეს ასრაფუთ ჩარჯიკი თუნავში გადმოფრინდი არ საფჭი გავიჟებ ანუ რასაც ვამბობდები ეს არ უნდა მომდე ზუსტად ის მოხდა და სახელმწიფო საბჭო გამოიტანა გადაწყვეტილება ესე იგი მე მანამდე არაერთგზის ჰქონდა დაფიქსირებული ჩემი პოზიცია ყველგან და ყველაფერში და მირეკა სამყაროს შევარდნაძის მდივანი ზია ხო და მე უნდა რომ ბატონით ვარ ცოტა თქვენი ნახვა მე ვარ გააფთრებული გამზვიდვარებული საერთოდ წყევლი ვაჩვენებ მაგას რაღაცა და იჯდა შევარდნაძე ის აი მარქსიზმ-ლენინიზმის იმენში და როგორ დაიწყო იცით და რომ ერთი კომპიუტერი ჰქონდათ მარტო როცა ჩამოვიდა და მისი მდივანი სამთითი დრო სწავლობდა ბეჭდას ამ დონეზე იყო ჩვენი სახელმწიფო არაფერი არ ჰქონდა იმ კაცს არც დე იურე არც დე ფაქტო არ ჰქონდა ხელისუფლება და ამან გამოიწვია აფხაზეთის ომი რომ არ იყო ფაქტიურად არაფერი რა ხო და მივედი და ეხლა იცი რა შევაგაძე ძალიან ეშმაკი კაცი იყო უზოგოდ ძალიანიც და ეშმაკიც მაგრამ ყველაფერი შეიძლება მოიგონო მაგრამ ახლა სახის ფერს ხომ ვერ მოიგონებ და ხმას ახლა მას ვერ ითამაშებ დამხვდა კაცი მიტკალი პირველად ნახე მე მას ეტიმბრო ყველანიც მიტკალი ძალიან კაპიტული იყო ამავე დროს მაგას ეშინოდა არ დაეკარგა ხელისუფლება თორე სიცოცხლის დაკარგვა არ ეშინოდა მამას მართლა გეუბნები აუ ძლივს ლაპარაკობს და რო შევარდი მე მეუთხარი ხო გეუბნებოდით ეს რა გააკეთეთ ეს რა გააკეთეთ აი ვირი გივი უკვე ხო და ამან ასეთი რამე მითხრა ხალხო ეხლა რა ვიცი მე მითხრა ასეთი რამე მე და ჯაბა იოსელიანიო ტელეფონით ვეძებდით კიტოვანს რომელიც უკვე შევარდა გალში და გალში ქეიფობდა უკვე თურმეოდა ტელეფონზე არ პასუხობდაო და ვერსა ვერაფერს ვერ დავიჭირით მე მომბროდ რანდონეზე ხდება ეს ყველაფერი სადაც რამდენი მოკვდა დათვლილიც არა რამდენი დაიწვა რამდენი გაუბედურდა რამდენი და ჩვენთვის ხო ეს არის ნაციონალური ტრაგედია და იმათვის კატასტროფა იყო აფხაზეთის 100,000 ადამიანს არ არის კაცო არისო თითო ოჯახში 5-6 კუთ არის ყავდა როგორ შეიძლება ესე გააკეთო კაცო დაუშვათ არ უნდა შენთან ცხოვრება და დაელაპარაკე ჯუტობიანა ტრაგედია როგორ მომიგდეთ რა ბარა ну აი ასე და ამ ამაზე მე უფდება რომ იცი რა მე ვერ შევძელი ამ კაცის დაკავება ასე მითხრა ვერ შევძელი შევარდა არძიფასთან ჰქონდა პრინციპული მოლაპარაკება მაგრამ კიდევ ბოლო რაღაც საკითხებზე უნდა შეხვედრო და კიდევაც და დაეზუსტებინა მას უნდა დაეცვა კინიგზა და არ შევარდილიყო სოხუმში შევარდა სოხუმში ჩამოგრიჯა აფხაზური დროშა შედგა ფეხით და უთხრა ქართველებს ახლა ეს ქალაქი თქვენია და ამას მოყვა მე მასიური გასვლა აფხაზების სოხუმიდან და ეხა მე როი გვიყავი გარდა მე ვიყავი რაღაცა რჩეველთა რაღაცა საბჭო ყავდა ამ შევარდნაძეს ვის რჩევებს იფალისწინებდა ეგენი მაგრამ მაინც მაგრამ შესაძლებლობა მქონდა პირდაპირ მიმეღო ინფორმაცია რა ხდებოდა აფხაზეთში გოგა ხაინტრავა იყო მაშინ სწორედ იქ დანიშნული კატასტროფა ხდებოდა კატასტროფა ხდებოდა ანუ საშინელება ორივე მხრიდან მოიტყვის მურცერთი მხარე რომ ერთი არის მეორეზე უკეთესი რა ომი ძალიან კარგად დამშავლებს ა სისასტიკე რომ დაეუფლება ადამიანის გონებას და გიჟდება და მწვანე შუქია გამთებული იქ ყველა თავის სიმხეცეს ავლენს და თავის კეთილშობილებასაც იყოს საოცარი კეთილშობილების ფაქტები ორივე მხრიდან როგორ ეხმარებოდნენ ერთმანეთს და იყოს სისასტიკე საშინელება ხდებოდა მე უთხარ შევარდნაძეს ბატონო მე თქვენ ახლა უნდა გადადგეთ გადადგეთ რა იმიტომ კიტოვანი არ გაჩერდება ვიდრე თქვენ ხართ სახელმწიფოს თავი გქვიათ უნდა გადადგეთ ახლა ხო და ეს ესე იგი თან დაბრუნებული პიკურებდა მოასწარეთ ახლა მიდით ტელევიზიასთან გამოაცხადეთ რომ თქვენ არ დაგემორჩილათ ამიტომ გადადგეთ და გაჩერდება იმიტომ რომ თავის თავზე მე რომ ყველაფერს ვერ აიღებს. აი ხო უბრალოდ რა ხდება? მე ხო ეს ვთქვი, დახურულ ოთახში, სადაც
დივანი შედიოდა და გამოდიოდა. გამოდივარ და მივდივარ კანტირით, გაგიჟებული, მივდივარ უსთავების პროსპექტზე. წინ ხვდება ერთი, მე გეტყვი, ვინც გიორგიეთი ძალიან პატრისაცები ცნობილი კალბატონი და მეუბნება. შენ ვისი სახელით ლაპარაკობ, შევარმაძეს მოუხდები, გადადექიო. შენ ვინა ხარ? აიმე, ისე დავიბერიო. გავშკეთ, შენ ჩამქოლავს ხალხიო, ეხლა რომ გადადგეს ეგო. ვის ამარას ვტოვ? კიტოვანისა და ხუკულომისიო, ხედრიონისა და სიგუასიო. ხო და რას გეუბნები? ეტყობა იქ მდივანმა გაიგო, ეტყობა ეს ქალბატონი იქ იყო შენობაში, ამან იმას უთხრა, იმან ამას უთხრა, წინ დაგხვდა კაცო ქუჩაში ეს დათქვამი, ხო და კიდე რამ ჩამქოლეს მართლა მაგის გულისთვის და აი ასეთ დონეზე ხდებოდა ყველაფერი. დივანი მზია, რას გამოიტანს ამბავს, ისა ცისანა უკაცრავად ის კიდოვანის ათქეიფობს, ჯაბა მისი ჭერს და ესე არის ასეთი. ასეთ უბედურობად რეალებდა მაშინ საქართველოში და გიორგი კეისის ძალიან, ძალიან ძნელი იყო ადამიანურობა შეგანარჩუნებოდა და ყოველთვის ადამიანურობის პრინციპებს დარჩენილი ყავდა. ძალიან ძნელი იყო. ეხლა ძნელი, ეხლა არავინ არ მოკლავს მაგის გულისთვის, მაგრამ ხალხი ხოლმე და კონფორმისტია ჩაძირული და პატარა ბურჟუებად იმატებიან მაგის უკვე ბავშვები და სტუდენტები და ყველა. პირველი რიგში მადლობა და საინტერესო საუბრისთვის. ესეთი ამბავია, რომ რამდენიმე თვის წინ გარკვეულების ნით დამჭირდა სომხური სწავლა. და აღმოაჩინა, რომ თბილისში უმალ სვაჰილის სწავლი, ვიდრე სომხურს. არ. ეხა ისმის? ხო, მაგრამ სომხურს სწავლა დამჭირდა და ვერსად ვერ მივაგები. სამწუხაროდ კავკასიურ სახლშიც არისო მაშინ კურსები. კერძო კომპანიებთან რომ ვეკავდი, ბუქში რომ ვიპოვე, მეულებოდე, რომ ვიცი რა ქონდა კურსები, მაგრამ არ შედგა, იმიტომ რომ ჯგუფები არ იმშება, აღმოჩნდა რომ უნივერსიტეტში წებშიც იგივე პრობლემა. მოკლედ, ბოლო-ბოლო რაღაც მეგობარს ხოვებს. სომხეთს და იმან იპოვა სომხურ სათვისტომოში, რაც ბიგნირი დაემთხვა, რომ ზუსტად იმ დროს იქნებოდა სომხურ სათემო ორგანიზაციაში, ამის სწავლა და მე დავფიქრდი, რომ როგორ არის ეს შესაძლებელი. აი როგორ შეიძლება რომ არავის საქართველოში ან ნუ ძალიან ძილ რაოდენობა ახალგაზრდების აინტერესებს რომ ისწავლოს სომხური. მეზობელი ქვეყნის ენა, ქვეყნის მოსახლეობის 6% ენა. როგორ რაღაცაა დაგა. და მე კიდე იმაზე დავფიქრდი რომ თქვა კაი გერმანია და საფრანგეთი და ინგლისი ჯანდაბას რა დიდი ქვეყნები ამერიკის შეთავაზებს, მაგრამ თქვა ავსტრია, უნგრეთი, რავი, ახალი ზელანდიის პოლიტიკურ, კულტურულ ცხოვრებას და უფრო მეტი ვიცი, ვიდრე სომხეთის, აზერბაიჯანის, სულაც ჩემი ქვეყნის ნაწილის რა, აფხაზეთის და ოსეთის. და რატო? ხო? და მე ვფიქრობ, რომ კავკასიური იდეა საქართველოს მთავარ პრობლემა თუ აქვს, თქვა ჩემი თეორია ეგეთია, ისე რომ ჩვენ კავკასიაში არ ცხოვრობთ. აი ჩვენი სოფიერებით არანაირი დიდი იდენტიფიკაცია ამ სივრცესთან არ გვაქვს, გვაქვს იდენტიფიკაცია სხვა სივრცეებთან, ალბათ ამ საზოგადოებაში გლობალური ჩრდილოეთის სახელით არის ცნობილი. მაგრამ ჩემი თეორია ისეთია და ისმინდა რომ გითხოთ რა, ანუ რატო არ სწავლობენ საქართველოში ახალგაზრდები სომხურს? და მეორე პატარა კითხვაც მექნება, თქვენ მაინც რაღაცა ამ იდეის ისტორია მოყევით, კავკასიური ერთობის ისტორია მოყევით, ასე თქვა უკან გაიხედეთ და კატასტროფების წყება დაინახეთ. აი მომავალში რა არის? მესმის რომ ძალიან გართულებულია ახლა ამ იდეის საქმე და ეთნიკური კონფლიქტები და უკვე ცუდადაა საქმე, მაგრამ რაღაცა უტოპიური ჰორიზონტი ამ იდეის გაგრძელების როგორია? მადლობა. ესე იგი, აი თქვენ ძალიან სწორედ პრობლემა წამოჭერით და ეგ იყო ჩვენი ზრუნვის საგანი წლების მანძილზე. და ეს წინადადებები შეტანილი გვაქვს თავის დროზე განათლების სამინისტროში, რომ ესე კავკასიური ენების სწავლა უნდა იყოს უზრუნველყოფილი. მაგალითად კავკასიურ სახლში რამდენიმე წლის მანძილზე თუ იცით თქვენ, როცა შესაძლებლობა რაც ქონდა, იმიტომ ეს კადრებზეა დამოკიდებული პირველ რიგში, ხო? ისწავლებოდა აფხაზური, ჩეჩნური,
черкезули, азербайджанули, енеби. Да сомхури цирти периоди. Тоа е нецитро кадр би агарани. Звинуда асамус. Арада шејцеле. Да чуен конда асети проекти од хцелиани универзитети, Кавказиури универзитети, да финансирале овој. Чуен понти хоризонти смери во мене се од цитца да финансирс Кавказиур сакс. Да и ки стауле буда ки иде не се да би цалке. Се ги виса цоломели ена унду да ирчевда да стаулота. Маграм, сакмаот ртули е не биа и цит ткоем, чечнури, цапхазури, да, зален мавали професионализми ари сачедору е се на исцалността, унда ундо де сахал гастас. Абхазетис оми миди одар, одесац мем ткви кавкасиур сахчиро, давицкот абхазури е ни сцавле ба метки, да, мем и ткнесу лукацу исетац нас халхи треба да варт камо цхатебули ам националистების მიერ და ეხლა რო აფხაზურის ის გამოაცხადო ენის შესწავლა დაფუძა ნაკადა ამ თან ვინ ისწავლის აი ეხლა ომის დროს აი აფხაზურს ვინ ისწავლის აფხაზთა ნომენი თქვენ წარმოიდგინეთ ყველაზე დიდი ჯგუფი იყო აფხაზური ენის შემსწავლელი არიციან ადამიანური ფსიქიკა ადამიანის უცხანაერი რომ მოდიოდნენ და არა მარტო ტოლმილი ახალგაზრდები არამედ თბილისელები ერთი რა ვიცი მე 20-კაციანი ჯგუფი იყო და ასწავლიდა აფხაზურს შესანიშნავი აფხაზი ქალბატონი ჩემი მეგობარი მოადგილე და რომელსაც მთელი აფხაზური სექტორი მიჰყავდა ქალბატონი ანიკო წვინარია რომელიც იყო თვითონ აფხაზი და არაჩვეულებრივად იცოდა აფხაზური და მთელი მისი სანათესაო იყო ძალიან ქართველებთან დაკავშირებული მჭიდროდ. ხო და იმას ის ასწავლიდა ამ ენას და როცა მეკითხებოდით ხოლმე ახალგაზრდებს რომ რატო სწავლობ? აი რატო? მაგალითად იგივე აფხაზურ ტოლმილ ახალგაზრდას მეკითხებით, რა გინდა ახლა რომ სწავლობ ამ აფხაზურს? ამბობს ხო? ამბობდნენ რომ ჩვენ აფხაზური ენა ვცოდნო და შეიძლებოდა უკეთესად გავგვეგო ერთმანეთიდან რომ დავბრუნდებით, ამის იმედი ყველას ჰქონდა. ეს იქნება ძალიან დიდი სიურპრიზი მათთვის, რომ ჩვენ აფხაზური გვეცოდინენ. ჩვენ ვაჩვენებდით, ვისაც ჩაწერილიც კი ჰქონდა ეს გაკვეთილები. აი მაგალითად ჩერქეზული ენის გაკვეთილი რა კარგად ისწავლეს ბავშვებმა ჩერქეზული როგორ მღეროდნენ და აი ამ კავკასიური მოძრაობას მრავალი მიმართულება ჰქონდა და ერთ-ერთი ის რომ ადგილობრივ ტელევიზიებთან მიგვეხცია რომ ტელევიზიებით გაშუქებულიყო ეს მოძრაობა და ეს იდეა და პროპაგანდა უნდა ყველაფერს არა და იქ აჩვენებდნენ ჩერქეზეთში ადიღეში აჩვენებდნენ ჩერქეზულად როგორ სწავლობენ ბავშვები ამას ვაჩვენებენ ეს არის სამშვიდობო პოლიტიკა სამშვიდობო პოლიტიკა ძალიან რთულია მრავალი პლასტისაგან შედგება და იქ უნდა ჩართული იყოს მთელი საზოგადოება და ხდებოდა სახელმწიფო დონეზე და არასამთავროების დონეზე ეს არ გამოდის შემოკარგებული ეს უნდა იყოს სახელმწიფო პოლიტიკა რომელშიც მთელი საზოგადოება ჩართული იქ და მრავალი აი ტელევიზიები, გაზეთები. იმისათვის რომ მიგვეღწია ჩვენ რომ გაზეთებში გაშუქებულიყო ისეთ რა ძნელი იყო კავკასია ჩვენი საერთო სახლი ახლო აიმაში ჩრდილოკავკასიის გაზეთებში აი ეს სტიმულირება იმისა რომ უნდა გისწავლოთ ენები, გავიცნოთ ერთმანეთს. კავკასიური სახლი რომ არსებობს ახლა დღეს ორს ორგანიზაცია ამოიზარდა იმ მოძრაობიდან, სწორედ და მწვანეთა მოძრაობიდან. ეს არის შვილი კავკასიური, საერთო კავკასიური მოძრაობისა და მწვანეთა მოძრაობის ჩვენი სახლი. თავარი რაც გვიწერია ჩვენ რა არის ჩვენს წესდებაში რა წერია საქართველოსა და კავკასიის კულტურული და ბუნებრივი მემკვიდრეობის დაცვა და გადარჩენისათვის ხელშეწყობა. ხო? ეს ხო ფართო სპექტროი ძავს. იმიტომ არის ასეთი გავეშებულები რომ ებრძვით აფესებს და ყველაფერს რომ ეს ჩვენი მოწოდება არის და 73 წლიდან ვარსებობთ ახლა კი არ წარმოქმნილთ კაცო აი კოლეგიის გაგრძელება ვარ. ი პირველი რაც გააუქმეს ნაციონალისტებმა და წერათა კავშირმა იყო მთარგმნელობითი კოლეგია. და 80 ადამიანი დატოვეს ქუჩაში საუკეთესო მთარგმნელები. ის ნაცვლად იმისა რომ შეექმნათ. და იმისი გადარჩენა არის კავკასიური სახლი. ოღონდ უფრო მეტად საზოგადოებრივი და მეტი პოლიტიკური სამშვიდობო პოლიტიკის აქცენტებით. ეს ძალიან სწორია, რომ კავკასიური ენები უნდა ისწავლებოდეს და სვანურიც უნდა ისწავლებოდეს და მეგრულიც უნდა ისწავლებოდეს. მე მაგალითად დაამწყეს მეგრული რო არ ვიცი, ძალიან მინდა რომ ლაპარაკობდე და ესე რატო არ უნდა ისწავლებოდეს, ხო?
მაგრამ არავითარი პოლიტიკა არ არსებობს, არავითარი კავკასიური პოლიტიკა არ არსებობს, არავითარი შიდა პოლიტიკა არ არსებობს, საშინაო ნაციონალურ უმცირესობებთან რეალური ურთიერთობა როგორ უნდა გადაწყვეტ, არავითარი ინტეგრაცია არ ხდება ძალიან დიდი ტყუილი თითქოს რაღაც აინტეგრა. რა ინტეგრაცია უნდა მოხდეს მასობრივი უმუშავრობის ქვეყანაში, კარგით რა. ესე იგი, ინტეგრაცია ხდება სამუშაო ადგილებზე, ხალხი რო კმაყოფილია, ერთად ენარო იციან, ერთი ურთიერთობენ და ასე შემდეგ. მოკლედ. ერთი სიტყვით. ეხა მეორე იყო რა ბატონო? აწყო და მომავალი, ეხა ჩემთვის იცით რა არის ეხლა. მე იმასაკში აღარა ვარ და არც ისეთი განათლება არ მაქვს მიღებული, რომ სიტყვა დამოუკიდებლობა და თავისუფლება პოლიტიკური აზრით მესმოდეს. ჩემთვის პოლიტიკური დამოუკიდებლობა თავისუფლება არ არსებობს. როგორ შეიძლება ყველანაირად დამოუკიდებელი ადამიანები დამოუკიდებელი ქვეყანა შექმნან, კაცო? რაზე აღარ არიან დამოუკიდებელი ინტერნეტზე, იმაზე, რა ქვია, მარიხუანაზე, რა ვიცი, მე ყველაფერზე დამოუკიდებელი ხალხი რანაირად უნდა შექმნან თავისუფალი პიროვნებები, თუ არ არიან რანაირად შეიძლება შეიქმნას დამოუკიდებელი სახელმწიფო, ხო? და მე ვიცი, რომ ეს თავისუფლებას და დამოუკიდებლობას ეს ძალიან შინაგანი რამ არის. და იმას ძალიან მთელი ცხოვრებით მოპოვება ჭირდება. განათლება, აზროვნება და მოპოვება და ჩემს ასაკში მე სხვა პასუხს ვეღარ გაგცემთ უკვე. და ერთი ის არის, რომ მე არ ვიცი რა იქნება, თვითონ ეპოქა. აგერ ჩვენ мама გურა მოთხოს 200-ის აგერ ერთი ყველაზე განათლებული და განსწავლული მხედელი ჩემი მეგობარი, რომელსაც რილკეს ლექსები და აი მისი დააქვს ხოლმე ჯიბის იმდენად ასე ვთქვათ ფართო თვალსაწიერი აქვს მას და მისთვის ეს ბოლო ჟამია მისი ხედვით და რელიგიური ხედვით. ვინ იცის ეს ასე არის თუ არ არის, ვინმე დაბეჭდები თითქმის იმ ეკოლოგიური კატასტროფების შემხედვარე და სიცოცხლე რა ტემპით ნადგურდება დედამიწაზე. არ ვიცი მე რა უნდა გითხრათ, რასაც ვემსახურებოდა კავკასიურ სახლის სულ იმ პრინციპების განაგებაში და დაცვაში ვარ და ასე მოუკვდებით ჩვენ. რა შედეგს გამოიტანს ეს მე უკვე აღარ ვიცი. როდესაც გაუარესდა მდგომარეობა, თქვენ წარმოიდგინეთ, ამას არაბობს ხალხი ხმამაღლა, მაგრამ საბჭოთა სინამდვილე ის რაც ეხლა შეიქმნა სოციალურად უფრო სამართლიანი იყო ვიდრე ეხლა. გაწყვეტა, გაჟურა ამ ველურმა კაპიტალიზმმა, მთელი საქართველო გაყიდა, გაანიავა მიწა, წყალი, არაფერი აღარ აქვს ქვეყანას. აბა რა უნდა მოხდეს? უნდა ახსდგეთ ამის წინააღმდეგ, თუ მეკითხებით, რა შეიძლება მოხდეს? სამართლიანობისა და სამშობლოს სიყვარულით უნდა იყოს გამშჭვალული ადამიანი და გაბედულებით. თუ არც გაბედულება გაქვს, არც ქვეყანა გიყვარს, არც სამართლიანობა და არც მოყვასი გიყვარს, არ გაღელვებს არაფერი და როგორც მე ვხედავ, უმეტესობა ჩვენი უმრავლესობა მოიცვა ამ სენმა, მაშინ სად არის? არ ვიცი, თქვენ ახალგაზრდები ხართ, უკეთესად ხედავთ. მე აღარა მაქვს ახალგაზრდებთან შეხება, აგერ მარტო კავკასიურ სახლში ვცდილობ, რომ კარგი ახალგაზრდები ბლოვას მივიყვანო. ხო და ისე კი რა ვიცი, ხსნა ინდივიდუალურია საერთოდ, როგორც გვასწავლის ქრისტიანობა. ეს არის მასობრივი ხსნა, მე უკვე აღარ ვიცი როგორ ხდება მთელი ქვეყნის გადარჩენა, როგორ უნდა მოხდეს. ერთი ეს ვიცი, რომ ყველა ადამიანმა იმისთვის ძალიან ბევრი უნდა იშრომოს, რომ საკუთარი თავი მოიპოვოს. უკანასკნელი 30 წელი, რომელიც რასაც გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, რომ ვიცოდეთ რა მოხდა. აგერ მე მგონი ერთ-ერთი ბოლო მოიკანი ვარ კიდევ ისაც შემიძლია ცოცხლად მოგიყვეთ რა ხდებოდა რეალურად და ძალიან თოთეთ ჩემი წერილი წაიკითხეთ 9 აპრილზე სრულად განსხვავებულია. აბსოლუტურ ტყუილებში აცხოვრებს საზოგადოებას ეს პოლიტიკური ინსტაბლიშმენტი. როგორც დასჭირდებათ ისე, რაც საჭიროა ხალხის ასე თქვა მასობრივი სიმპათიის მოსაპოვებლად, ისე განიხილავენ ყველაფერს. მაგრამ ჩვენ ხომ უნდა დავწეროთ ისტორია, კაც? ფაქტები, ფაქტები, ტექსტები, რა ტექსტები ითქმებოდა მიტინგებზე, წერილებში, წიგნებში და ყველაფერი და სულ ამას ვეხოცებით ჩემ ახალგაზრდებს ახლოს ვინც არიან ჩემთან, გააკეთეთ ერთი ესეთი პროექტი, კაცო, ათასნაირი პროექტი კეთდება და ერთი ეს გააკეთეთ, რომ ბოლო 30 წელი ყველანაირად იყოს ნაჩვენები და ყველანაირად შესწავლილი. სხვანაირად იგივე შეტრიალებთ, იგივე შეცდომები, იგივე ტყუილები და ერთი დაიმახსოვროთ, რომ ჯერ კიდევ როდის თქვა მე-18 საუკუნეში ძალიან დიდმა გერმანელმა მოაზროვნემ ჰერდერმა, რომ
პოლიტიკისათვის ადამიანი არის საშუალება. მორალისათვის მიზანი. სულ ეს საშუალება ამ პოლიტიკისათვის მოთხოვებული საზოგადოება, გადმოტრიალებული ისტორია და აი ესეთი ფაქტები ეს ვერ ადგენენ, ხან რა ზეიმობენ, ხან რა სტირიან, თვითონაც აღარ გაუგიათ. ხო და აი ეს მართალი ხარ თქვენ? არასოდეს საბჭოთა პერიოდი დავისტავოთ, მაგრამ ბოლოში ცოცხლები რო ვართ, აგერ ჩვენ ისტორიას ვერ ვყვებით, იმიტომ რომ ეხლაც კი საშიში. ეხლაც კი საშიშია ყველაფრის თქმა. ბოლოში კითხვა და ძალიან დიდი მადლობა ხალხოთანაა, ძალიან საინტერესო იყო, მართლაც უნიკალური შესაძლებლობაა და მადლობა ორგანიზატორებს, რომ მოგვეცათ თქვენთან ესე პირდაპირ თქვენგან ამ ამბების მოყოლა. რა თქმა უნდა, ერთი ახლა ციკში წაკითხვა და მეორეა, როცა უშუალო თვითმხილული ამას ყვება. თვითონ რა უნდა კითხო და პრინციპში ეს ჩემი შეკითხვა ბოლოს თქვენ რაც საზოგადოებაზე, ადამიანებზე ამას უკავშირდება. მოგვიწევით, რომ პროცესები საქართველოს ეს აფხაზეთთან, თქვენთან სამხრეთოსთან დაკავშირებით ვითარდებოდა პოლიტიკური ჯგუფების მონაწილეობით, ელიტების მონაწილეობით, პოლიტიკური ელიტა, შემოქმედებითი ელიტა, მწერლები, თქვენ პარტიები ახსენეთ, ასე შემდეგ. ხალხი რას ფიქრობდა? ხალხი სად იყო იმ დროს? კი, მესმის რომ ეს იყო საბჭოთა ხალხი, ესე ვთქვათ, ხო, მიჩვეული ესე ზევიდან ქვევით, მაგრამ იმდენად ცუდ რაღაცებს ყვებით, რომ შეუძლებელია ჩვეულებრივ რიგით ადამიანებს ეს ნორმალურად აღექვათ. მაგრამ ახსენეთ ის, რომ ვიღაცა გაცეცხლა, თოფი ამოიღო და მიდიოდა, კი ბატონო, მაგრამ ესეც ხო ყველა არ იქნებოდა ალბათ. ანუ ეს პროცესები რაც ვითარდებოდა, მხოლოდ ზევიდან მოდიოდა, თუ ქვევიდანაც იყო ეს რაღაცა იმპულსები, რაზეც ისინი პასუხობდნენ, ის შეიძლება რაღაცა მოჯადოებული წრე არ იყო, ორივე ერთმანეთს ავსებს, მაგრამ მაინც საქართველოს მოსახლეობა განიჩევა ეთნიკური კუთვნილებზე. რას ფიქრობდა აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში მიმდინარე პროცესებზე? ეს მაინტერესებს ესეც და მეორე შეკითხვა მაქვს კიდევ, აი დღეს ხალხი თქვენ როგორ ხედავთ, აი დღევანდელი საქართველოს ხალხი სად არის, სად დგას? მადლობთ. იცით რა, ჯერეთი ძალიან მექანიზმებით ცოტა გაიგო ხალხი საერთოდ რას ფიქრობს, ხო? ჩვენ ყველას ჩვენი თვალსაწიერი გვაქვს, ჩვენი ცოცხალი შეხედები გვაქვს და ჩვენი შთაბეჭდილებები გვაქვს იმაზე, მაგრამ ჩვენ ჩვენ წრეს მეკუთვნით და ნაკლები გვაქვს შესაძლებლობა ვიცოდეთ. ერთ რამეს გეტყვით, ეს ისედაც ცნობილია და საქართველოსიც ასე მოხდა. ნებისმიერი ხალხის იდეოლოგიზაცია შეიძლება და ეს ხდება საერთოდ მთელ მსოფლიოში, ინდოქტრინაცია ჩადება თავში ტელევიზიის ხანამით უმეტეს თუა. მე თუ ტელევიზიის ხანა ჯერ ისედაც ტელევიზიამდეც ახერხებდნენ მაგას როგორმე იმაში ჩვენი ბოლშევიკებისა და ფაშისტებიც და ახლა ტელევიზია როდესაც არის და ის ყოველთვის არის სწორედ აი გავლენიან და მართველი წრების ხელში ექცევა იმ ტელევიზიებით ნებისმიერ ხალხს, ესე იგი გადაიყვან იმ პოზიციაზე, როგორზედაც შენგინდა. აი ხა მე გითხარით, რომ ესე იგი კახელები, მე თვითონ კახელი ვარ და ითვლება რომ უფრო დინჯი ხალხია და ძნელად ისა, ხო, ახალებადი. მთელი ყვარელი გადავიდა ჭკუაზე ის პიკეტი რომ გაუკეთეს იმას, რომლებთანაც ცოტა ხნის წინ ძმობა და მეზობლობა და მეგობრობა ჰქონდათ. ხალხი ადვილი გადასაყვანია ჭკუიდან სამწუხაროდ. მაგრამ ასევე ყოველთვის არსებობს ადამიანებში რაღაცა უხსნელი, რომ თუ კარგ სიტყვას მიაწოდი, თუ საპირისპიროც იქნება ძლიერი, იმისი მიმღები, აღმოჩნდება რაღაცა დიდი ნაწილი. აი ეს არის შესაძლებლობა, ყოველთვის არსებობს. მაგრამ ეს შესაძლებლობა ჩვენს ხელში აღარ ექცევა. გესმით, აი აღარ ექცევა ჩვენს ხელში. აი სად ველაპარაკო მაგალითად, სად შემთანხმდეთ? როგორ შევთანხმდეთ? აბა თქვენ წარმოიდგინეთ, აი ეს ტელევიზიები როგორიც ჩვენ გვაქვს, ახალგაზრდები გაიზარდნენ რაზე? ხო, ნანუკას შოუზე, მაკას შოუზე, ვანოს შოუზე და შოუზე. თქვენ გონიათ ეს პატარა რამ არის? დაცლილია ის უკვე იდეალებისაგან, ამაღლებული ღირებულებებისაგან, ყველაფერ და ყველაფერზე იცინის. ეს სიცილის ინდუსტრია, ეს ზედმეტი გართობის სტიმულირება ყველანაირად, ეს არის უფრო ძლიერი იარაღი, ვიდრე ჩვეულებრივი იარაღი.
და ვისთან სად ახალ ძალიან გაძნელებულია დღევანდელ საქართველოსში. რა ქვა ერთ თეორიულად წარმოვიდგინოთ, რომ ხელისუფლებაში მოვიდა, ну, აი განათლებული, სულიერი საწესის მქონე ის ძალა, რომელმაც თავის ქვეყანა იცის, უყვარს, გადარჩენა უნდა და ტელევიზიებიც მას ეკონდებარებიან ის ტელევიზია. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ძალიან შეიცვლება სიტუაცია. თემსი თავიდან ყროლდებაო ხო გაგიგიათ. აი ეს არის თავიდან აყროლებულია და უკვე გადადის ხეულზე გესმით? აი ესეთი რაღაცა არის ახლა. არ არის ადვილი მაგის თქმა, მაგრამ ფაქტები ხო მიიცით, რა ეხა გერმანელები მართლა ყველაზე უარესი ხალხია, რაც დაატრიალეს ლამის თემის სოფლიო მიწაში ჩაიტარეს. ან ესე იგი დაუშვათ ჩვენ საბჭოთა ხალხები სხვაზე უარესები. ასე ვერ დააყენებს საკითხს, ხო ხდება ფაქტორები, ისტორიული ფაქტორების თანხვედრა და ძალა, რომელიც ამას ახერხებს მის ცნობიერების დაპყრობას.